Ragazzi, da fecalio. Მოიც მე უმაბრალებთ მაგას თუ შეიძლება. მოგესალმებით ჩემო სურნელოვანო მეგობრებო, მე ვარ გიგი და დღეს ჩვენთან არის ძალიან საინტერესო კაცი, ბატონი ოზი. დიდი ხანია ოზის მოწვევა მინდა, იმიტომ რომ შენი პირველი ნაბიჯებიდან გულშემატკივრობდა ბევრ განხარ მოკლედ ფართო აუდიტორიისთვის ცნობილი. მადლობა პირველი შემოწმებისთვის, მადლობა ეს კაი სიტყვებისთვის და საინტერესო არის რატომი ხანია უყურებ რაც აი დაახლოებით რო გითხრა 2010-11 რაღაც მაგ პერიოდიდან და კი გეიმინგიდან გაკრას და სხვათა შორის შენი ვოკალური მონაცემების შესახებ გავიგე რამდენიმე თვის წინ და მე მოვიძიე ინფორმაცია და თურმე რაღაც ესენი გქონია TikTok-ზე მომიგდო და მეთქი ეს ოზი არის და ავსკროლებ მეორეჯერ გადავედი და ნუ ხო მაგანაც მომხიბლა იმიტომ რომ ეს მეტალს როკს მეც უსმენის აქტიურად კი ხო მან ვარ ბავშვობიდან თქომთლად არა მაგრამ ანუ აი რაც 19-20 წლიდან ბავშვია მომეტრა ბავშვი არა მოცმაწულ კაცობი ხო აი მაქინე მოყოლებული ეგრე ვარ რა ანუ მაგ მუსიკაში აქტიურად ჩართული ვიყავი რა ანუ ბენდიც ყავდა უკრავდი იმას რა პიალტარუჟენზეც აკროლე გვაქვს რაღაც ბენდიც და კარჩ მთელი ამბები მაგრამ ხო ნუ ეგ აუთ რა 2017-ის მერე დიცენაზე არც დამდგარ ვარ და მომენატრა მართალია მო ალბათ მაგისი დროც რა რომ ექნება და აი მიდია იმიტომ რომ მართლა უნიკალური ხმის პატრონი ხარ რა მადლობა ძალიან მეწონა ხო მოკლედ სუნამოებს ეხება ჩვენი პოდკასტი როგორც მიხვდით ჩემს ვოკალურ შესაძლებლობას მე მაინტერესებს რამდენად ახლოს ხარ ან თუ ხარ ახლოს და რა დონეზე ხარ მოკლედ რომ მითხრა აი გითხარი შემოსვლამდე მაგრამ მაყურებელმა არის რომ მაგარი დილეტანტი ვარ რა ანუ ზოგადად მე ვიცი ხოლმე ანუ არ მიყვარს უბრალოდ ბევრი არჩევანის მიცემა საკუთარ თავისთვის რომ მე არ დავიწყო ის ხო არ ქნა ეს ხო არ ქნა და ან რო არ დავიწყო აი რო ძებნა რო არ დავიწყო და წლების განმავლობაში ვიყენებ Invictus რა Invictus Victoris რა Invictus Victoris ანუ აი ზუსტად მაგითი ხოლმე გაჟღენთილი ბოლო ალბათ რავი 5-6 წელი ხო, ანუ შენი საყვარელი სუნამოც გააქვს ასე ვთქვა და შენი საფირმო სურნელი ანუ ხო, ეს საყვარელი სუნამო არ ვიცი, ანუ ერთადერთი სუნამო ხო, ანუ რომ ჩუქნიან ხოლმე სუნამოებს, ანუ რამდენიც მაჩუქეს ისე ვიდეო შეფუთვაში მიდევს, ისე შენახული და არ ვხსნი, იმიტომ რომ რო გავხსნა არჩევანს უწევს საკუთარ თავს და ჩემი ესა რა ქვია, ანუ ხო ADHD მის არის ანუ გაფანტულობა არ და ამაშიც არ მინდა ეგ გაფანტულობა რა ის მეყოფა როგორც ვარ რა ბევრი რაღაცა არის სადაც ხო ანუ მაინც კარგი რაღაცა არის საფირმო სურნელს პაულობს ადამიანი და იმიტომ რომ ბევრ ადამიანს და მათ შორის მეც ძალიან დიდი ხანი დაგჭირდება რომ მიპოვოთ ის სურნელი რომელიც აი ჩვენ პიროვნებას ასახავს და ნუ ასე შემდეგ და მეგეც კარგი ვარიანტია Invictus ვინც არის ის ძალიან მარტივად მოწონებადი აკვატიკური არომატია Victorishi უბრალოდ მეტი არომატული ნოტებია დამატებული ლავანდა იგრძნობა როზმარინი და როგორც fusion სტილ შეიფერება ისე მოკლედ თქვენ გაიგებთ ხო აქ რაც შეეხება მაგრამ ჯერა ხო სხვათა შორის ამის მსგავსი არომატები აქ რაღაცები არის Victoris მსგავსი ნაკლებად უფრო კლასიკური Invictus-ის სტილში მაგალითად ასეთი გვაქვს Rasas-ის ჰავას რომელიც მე პირადად კლასიკური Invictus მირჩევნია და ახლა დაგატესტინებ კაროჩე ხა უნდა ადგეს არჩევანი მომს უნდა ხო აი როგორც ხედავ ბევრი არჩევანი აი ამდენი რაღაცა რო იყოს ალბათ სახლიდან ვერ გავიდოდი ანუ ჩემთან ამხელა არჩევანი რომ მქონდეს სახლიდან მართლა ვერ გავიდოდი რა ანუ აი ერთნაირი მაისურები მაქვს ბევრი ერთნაირი ზედები რაღაცეები ესე შარლებიც რაღაც რომ ანუ პირდაპირ ხელზე რაც მოხდება ყველაფერი მიდის ანუ სუფთა აკიდევს გასარეცხები ჩაყრელი არის საერთოდ მოხდენში და აი პირდაპირ ხელში რაც მოხდება გადიხარ ეგრევე რა არა გაგფრთხილდება რა იქნებ დაძლევობა რაღაცები შეიძლება ესეთი კარგი რაღაცები და ტესტო რა ჩაანაცვლა ეს კლასიკური Invictus-ის ბიძაშვილია ცოტა უფრო ისეთი არა ქვია CV ტიპი არის რა ანუ ხო და ხო სიმძაფრე აქვს ისეთი რო გირტყავს რა ეს რბილი არის უფრო რაღაც ამჯარი სუნი და აუ
არა კითხრა ეხა რომ მომწონს არა არა მომწონს ხო მაგრამ არ მინდა რომ აღიარო არა შეთავთან დირემაში გავყო იბედია ბოლოს უნდა რომელიც მომეწონა ამას უფრო გავს ეს რომელია აი ახლა გაჩვენე არა ეს რითია ეს ახლა ეს არის უფრო ინიტუს აკვასტილში საზღვაო ხის ნოტებით და ქლიავი აქვს დამატებული აი ხო რაღაც ხილოვანი ის აქვს ფშიკ ყოველ გასვაში უნდა გააკეთო მე ის არ ქვია ხმა რა ხმა და და ფშიკ ო ეს აბა ისაცა და ეს ის უფრო ეს უფრო მოტკუა ეს მოტკუა სტილი იგი არა ტკბილები ანუ ხო ეს ძალიან ტკბილი არის ხარან რაღაცა სადმე ისიცი აი რა თაფლივით რაღაცა იმის ველი კაი თაფლი რო არის ხოლმე მაგის სუნეულისკენ მიაქვს მაგრამ უფრო ტკბილია კიდე კარამელისკენ ვანილი აქვს ვანილი კარამელი რაღაც აი ხო ეგ იყო არა ძალიან ტკბილი არის ლუსტამოებთან ზოგადად ვერ მეგობრობს იგი და არ ვერ მეგობრობ თქო ის რთულია სხვათა შორის იმიტომ რომ ყველა ადამიანი იწყებს ცივის უნამოთი იმიტომ რომ ბევრად მარტივი კომპოზიცია არის მოტყუებს ცოტა შეჩვევა სჭირდება მაგრამ თუ შეეჩვიე ჩათვალე გრილს აღარ მიეკარები არასდროს ეგ უნდა მეთქვა იმიტომ რომ ანუ მეგობრები მყავს ვინც მაგალითად ძალიან კარგ გრილს უნამოებს ის ხან არ ვიცი რა საკითხულობ ხოლმე ისე მაგრამ ანუ სურველი არის ისეთი რომელიც ანუ დამახასიათებელი არის და ძალიან ესე ვთქვათ სასიამოვნო სურნელს აფრქვევს რა ესე რომ მაგრამ ჩემს ახლა ის მაგალითად ზედი მეტად ტკბილი არის რა ხო აი ვანილისკენ არის ზედი მეტად რა ეს არა ეგეც არა ხო კაი მე სანამ ახლა სხვა რაღაცებზე გადავალთ მე მაინტერესებს სად დაიკარგე YouTube-ზე იდეაში სუნამოს პოდკასტი უნდა იყოს მაგრამ იმდენად ბევრი რაღაც მაინტერესებს რომ გადახვევა მოსულა და თან სუნამოებსაც ვილაპარაკებ პარალელურად სად დავიკარგე რა ანუ YouTube-ზე დიდად აღარ აქტიურობ YouTube-ზე მე თვითონ რა კონტენტსაც ვაკეთებდი რა ანუ შეიძლება ნახვებს წერდა ხალხს მოწონა მაგრამ ბოლოს უკვე მე თვითონ აყელში მქონა ამოსული ეგ ყველაფერი ანუ ენთუზიაზმი გამიქრა და მარტო ის არ არის რომ იმიტომ ვაკეთო რაღაც რომ სხვებს გაუსწორდეთ ანუ თქვა შემოსავლის წყაროდ იყოს რა ანუ კი რა თქმა უნდა ეგეც კარგი არის მაგრამ ანუ მე თუ უკვე საკუთარი თავი მძულს მაგის კეთებით აღარ მინდა სამსახურად რო ვაგიქცეს ანუ ის კონტენტი რასაც ვაკეთებდი ბოლოს უკვე მართლა გეუბნები მძულ და დასანახად რა ანუ ისე უშვებდი ხოლმე რომ ანუ აი გადაღებიდან ედიტორს რო ვაძლევდი ხოლმე ედიტორი მყავდა კაი ხნის განმავლობაში ერთ და იგივე ანუ იდეას მოკითხვა აქ და ილია რომ დაედიტებდა ხოლმე ანუ არც უყურებდი პირდაპირ დავუშვებდი ხოლმე და არც მე უყურებდი რა ხდებოდა რა იმიტომ რომ აი უკვე ისე მძულდა ეგ ყველაფერი ხო ერთ-ერთი რაც იყო მე რაღაცა ახალი რაღაცები რო ვცადე მაგის გაკეთება თავიდან გამისწორდა მაგრამ მე როგორ თქვა მაგანაც რაღაც მუღამი დამიკარგა იმიტომ რომ სხვაგანაც ვნახე და ახლობით იგივენაირი გაკეთებული მაგრამ ჩემთვის ცოტა რაღაცები ისეთი იყო რომელიც მე არ გამისწორდებოდა რომ ჩემთან მოხვედრებოდა რადგანაც ერთნაირად ასოცირდებოდა ეგ ყველაფერი ერთნაირ რაღაცაში გადიოდა მაგრამ მათი კაი მარჩენ შევეშვათ გავანებოთ სხვადასხვა ბოლო ვიდეო გადავიდეთ ვაყურს ბოლო ვიდეო რო და ფილმების განხილვის ძალიან მესიემოვნა ძალიან იუთუბერული და ესეთი სახელიდან ჩაწერილი ვიდეო იყო ძველი კონტენტის ვაიბები წამოიღო კი კაკრას რომ მეთქი აი ეხა ბოლო პერიოდში აი ვიჯექი თან ჩემი ვიდეოები ხოლმე ზერთად ღილცინია რა ჩემი და ჩემს გარშემო მიცემენ მაგათ ღილცინდა ამ სიტუაციიდან გამომდინარე ეს ღილცინს ვერ ვდებთ რა ანუ პოდკასტებიც მაგიტო გავაჩერე ანუ დავიწყე პოდკასტები რაღაც ბიჭების პოდკასტები რო დავიწყეთ რა და ანუ რამოდენიმე სერია გადაღებული გვაქვს კიდე რომ დაგვედო მზად არის რა მაგრამ ანუ იმისგან გამომდინარე რომ ანუ რა სიტუაციაცაა ქვეყანაში რაც ხდება ანუ იმაჩნია სწორად რომ ეგ კონტენტი გაგვეშვა რა და თან ისეთი არის რომ ამოვარნილი იქნება ყველანაირად სიტუაციურად რა ხო ანუ არადეკვატური შეიძლება გამოჩენილიყო და მე კიდე ეხლა არ ვამბობ იმას რომ ქვეყანაში ყველაფერი კარგადაა მაგრამ ეხლა რო დავდო უკვე კონტექსტი ამოვარნილი არის იმიტომ რომ რამოდენიმე თვის წინ ჩაწერილი არის რა და იმაშინდელ აქტუალურ თემებზე მიდის იქ საუბარი რა შესაბამისად ეგენც ასე ვთქვათ
ხო, ჩაიჩოჩა გვერდზე გაწეული არის საღლეცინო კონტენტი, რაც გადაღებული მაქვს, ამოვარდნილი მგონი ახლა ამ ყველაფრიდან და მაგიტო ახლა ვფიქრობ უფრო აი სახლური და რაღაცა ისეთი კონტენტის გაკეთებას, რომელსაც ისტორდება ხო და არც რაღაცა ისეთი იქნება, რომელიც საერთო ფონში ცუდად გამოჩნდეს რა, იმიტომ რომ მაგაზე უნდა ვფიქროთ ყველამ. აბსოლუტურად ყველამ. ხო, არა მე მოყვები მაგაში რაღაც ბევრ YouTuber-საც და მეც მათ შორის რაღაც პერიოდი გაჩერებული მქონდა მთლიანად ყველაფერი. არა იმიტომ რომ სიტყვაზე გვეზარებ და ამღლიცინებ და ასე შემდეგ, უბრალოდ არაადეკვატური იყო, ბევრად ვრცელი იყო ყველაფერი, თან პარალელურ რეჟიმში ხდებოდა ის ამბები რაც ხდებოდა. კი, არა, ანუ კი, ჭირდება იქ რომ შემოსავალი იყოს, კი მჭირდება ეს, მაგრამ რაღაც რამდენიმე თვის განმავლობაში გავიჭირე. და გავიჭირე რა. ხო, მაგრამ აი რა სიტყვა იმაზე ვისაც არ აქვს მაგის ფუფუნება რომ მაგის ფუფუნება ვისაც არ აქვს, მაგათიც მესმის ახლა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ არის მარტივი რა ეგ. ხო, მithume ჩვენ ქვეყანაში ხა დანაზოგი ასე არავის არ აქვს. ხო. ძალიან ბევრს არ აქვს და ისიც არასწორი მგონია რომ ვიღაცამ სიტყვაზე დადო რაღაც ვიდეო პირობითად და იმაზე მაგას რომ გამიკითხა, მაშინ წამოდი შენ სამსახურიდან, მაშინ არ გადაიხადო გადასახადები, მე გამკითხე რა. ახლა მე ჩემი საქმე ეს არის. შენი საქმე არის ნუ სადღაც სამსახურში წასვლა. კი, მაგრამ ანუ მე მაგაზე ვერაფერს ვერ ვთქვა, ანუ ვერავის ვერ მოუწოდებ იმას რომ თქვა გააჩეროს რასაც აკეთებს. არა, გააკეთე, მაგრამ პროტესტიც გამოთქვი, ოღონდ თუ გინდა. ანუ თუ ეთანხმები ამას, ჩვეულებრივი ამბავი არის, ვიღაცა ეთანხმება, ვიღაცა არ ეთანხმება, მაგრამ ის რომ ანუ ამის გამო ვიღაცას ვიღაცა გააკიცხო და გადაუარო და რაღაცა. ხო, მორალური პედესტალიდან ზემოდან შეხედო რომ აი შენ რას აკეთებ. ყველას თავისი ცხოვრება აქვს და შენ არ იცი რა შეიძლება გაჭიროება ქონდეს იმ ადამიანს რა და რატომ აკეთებდეს იმას რა. ამიტომ მაქსიმალურად ემპათიით უნდა ვიყოთ ყველას მიმართ ჩემი აზრით და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ ყველას გავუგოთ. რატომ შეიძლება იყოს ეს რა? შეიძლება არასწორი, ანუ შეიძლება შენ თვლიდე რომ არასწორი იყოს, მაგრამ ისთვის რომ სწორი არის. ხო, ნუ თავის პერსპექტივაში შეიძლება საერთოდ განსხვავებული ყველაფერი. საბოლოო ჯამში თავარი არის რაღაცა ერთ აზრამდე დავიდეთ, რაღაცა ერთზე შევთანხმდეთ და ისე ვიცხოვროთ. ანუ არ არის საჭირო მაინდა მაინც რომ პოლარიზებული ვიყოთ ყველაფერში. ხო, ნუ რომც ვიყოთ, ნუ ყოველ შემთხვევაში ის იმდენი პატივს თუ არ ვცემთ ერთმანეთს, ნუ მაშინ შემეშვი მაინც საბოლოო ჯამში და შენ ცხოვრებას მიხედეთ, თუ მაგამდე ვერ მედივართ. აი, ის მომენტი ძულს ზოგადად ორივე მხარეში რა. აი ეგეც რა ცუდია ორივე მარტო ორი მხარე რო ვართ რა. ის არის რომ თუ ჩემთან არ ხარ იმის მხარეს ხარ და თუ იმის მხარეს ხარ, მაშინ ჩემთან არ ხარ რა. ანუ ეგ მომენტი რომ ხო შეიძლება რომ რაღაცაში შენ გეთანხმებოდი, რაღაცაში შენ გეთანხმებოდი, რაღაცაში არც. არა, ეგეთი რაღაც არ არის. ეგ მომენტი არ ხო. ცოტა ესეთი არის, რთული არის რა, ეგ დაიჭირო, მაგრამ ნუ ხო, ძალიან პოლარიზებული ქვეყანა ვართ მოკლედ და იმედია რაღაცნაირად გადავლახავთ ამ ყველაფერს რა. ხო, არ ვიცი ეგ ჩემი იმედები თლად საამაყო მდგომარეობაში ამედავზე არ არის, მაგრამ იდეა მაქვს. აბა? იქნება და სუნამოებით და ისა გავჭყიბოთ? ხო. და ჩვენ სუნამოები გავუშვათ. ხო და იდეა მაქვს. ხო. სხვადასხვა არის რამდენიმე ისეთი ძლიერი სუნამო მაქვს, რომ წყლის ჭავლს დაუდგება ჩვეულებრივ პარფიუმერში როა, ხო იცი? მომენტი, რაღაცა ეგეთი ოქნას რა. ეგ ხო, ამიტომ ბრუტალურ რაღაცებში გადავედი. ხო, ნუ ხო, შენ საქმიანობას მინდოდა მეკითხა YouTube-ის მიღმა ტექნიკასთან რაღაც დაკავშირებით ახლოს ხარ? ბევრ რაღაცას ვაკეთებ ზოგადად, ხო? ერთი ის რომ საქართველოს Game Developers ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ანუ ჰედი და ქართულ Game Developers ხმარები რომ უცხოეთში უცხოურ სხვადასხვა კონფერენციებზე გავიდნენ და გაიტანა თავიანთი პროდუქტი. და ნუ მაგის გამო იქიდანაც მაქვს რაღაც ვალდებულებები და თქვათ რაღაც ყოველწლიურად რაღაც Game Award show-ებზე ჟიურიში მიწევს ხოლმე თამაშების შეფასება მიწევს და ნუ ეგეც ერთ-ერთი საქმიანობა არის პლუს მაგას დამატებული არ შეიძლება იცოდე სათამაშო სამაგიო თამაშების ბარი გილდია რო არის გილდია ვიცი კი ხო ერთ-ერთი თანამფლობელი ვარ ხო და ადრე თამაშების სამაგიდო თამაშებს ერთ-ერთ მაშინ ამოუჭერ ცებახაში ნავდიოდი ხომ არა ცებახა ჩვენ მეგობარი არის ასე რომ ხო არაფერი და ხო ცოტა ხანი ეგეც გაჩერებული იყო ხო ვიცი და არის ეხლაც მაგრამ შემდეგ კვირიდან გავხსნით იმიტომ რომ მგონია რომ ნაკლები საფრთხე არის ახლა ბესიკის ქუჩაზე ხო შენ საქმიანობაში მაგალითად აქვს თუ არა
მაგას პროდუქტები არის, რომელიც არის ნაკლებ ბიუჯეტიანი, არის რაღაც სურათღირებული პროექტები. ფასი ავტომატურად ნიშნავს თუ არა მაღალ ხარისხს? საერთოდ არა. საერთოდ არა. გააჩნია რას გულისხმობ ხა სათამაშო ინდუსტრიაში რო წახვიდე, გეიმინგ ინდუსტრიას გულისხმობ რა. რავი, არის თამაშები, რომელსაც რავი დახარჯული აქვს, რომლის შესაქმნელადაც ახარჯულია რამოდენიმე ასეული მილიონი რა. და ამ დროს კონტენტი იმდენად უინტერესო არის, რომ ტიპებმა შეიძლება მიაგდონ რაღაც 3 საათში და აღარც მიუბრუნდნენ რა და ამ დროს შეიძლება რაღაც თამაში იყოს, რომელზეც იმუშავა სამკაციანმა ჯგუფმა 20000 კონდეთ მთელი ამდენი მთელი ბიუჯეტი და გამოვიდეთ რაღაცა შედევრი რა. ანუ ხარისხობრივად მაინც ხარისხიანს არ ნიშნავს რა ბიუჯეტი და ხარისხი როგორ თქვა ფილმებშიც იგივე პონტი შეიძლება იყოს, რომ შეიძლება რაღაცა მილიარდ ნახევრიანი ფილმი იყოს და საშინელება იყოს რა. და რაღაცა 1 მილიონიანმა ამ დროს 1 მილიონიანი რაღაც ფილმი აქვს, რომელიც ვიპლეშმა როგორც ხნა. კი, ზუსტად, ვიპლეში კიდე მაღალ ბიუჯეტი. ხო, მაგ შედარებით ხმა. მაგრამ რა, ეგეთი რაც მაგ პარანორმალური აქტივობები რა ბიუჯეტი მილიონიც არ ქონია და აბსოლუტურად შეცვალა ჰორორის ჟანრი. და ამ დროს აქეთ მხარეს კაპიტან მარველი. კაპიტანი მარველი. და ბოლოდროინდელი მარველის ფილმები რა. ხო, მაგრამ კაპიტანი მარველი და ეთერნალსი განსაკუთრებით. ხო, ეთერნალსი პროსო ვერ გავზელი რა. აი ნახევრამდეც ვერ მივედი. ძილზე რა მოგინდება ეგეთი. სხვა შორის ეთერნალზე არა, მაგრამ რაზე კი დიუნს ვერ უყურებ. ვერანაირად. დიუნს ვერ უყურებ, ალბათ იმიტომ რომ ჟანრობრივად არის ცოტა ისეთი რა ქვია რა. ეგ ფილმი რომ ეს ორ ფილმში ჩატიეს რა, ეგ წიგნი ორ ფილმში. ეგეც ძალიან რა ქვია, უცნაური იყო ჩემთვის, იმიტომ რომ დიუნი ყოველთვის წარმომედგინა რომ სერიალი იყო. და ბევრი რაღაცა არის, მოკლებული source მასალიდან რა მაგაზეც. ხო, მაგ ფილმების თემას მე მივუბრუნდებით ახლა, მე ერთი რაღაცა კიდევ ტექნიკაში აი კატრას რო ვაპარაკობდით რა, ზოგადად sweet spot-ი არის ხოლმე, ანუ ტექნიკას გულისხმობს, sweet spot-ი არ არის მაღალ ბიუჯეტურში, არის სადღაც საშუალო ბიუჯეტურში რა, იმიტომ რომ ფასი წარმადობასთან რო შეადარებ რა, საშუალო ბიუჯეტური არის ყოველთვის ყველაზე იდეალური რა, დაბალ ბიუჯეტური არის აი მინიმალური რაღაცეები რო აქვს და მაღალ ბიუჯეტური კიდე როგორ აიცი, რომ აი 1%-საც კი რო არ ჭირდება რაღაცა ესეთი რაღაცეები აქვს დამატებული და შეიძლება ფიზიკურად ვერც გამოიყენო, არასდროს არ გამოიყენო რა. აი თუნდაც მარტივად რო აიღო iPhone-ი რო იყიდო რა, iPhone 16 Pro Max-ი რა. მაგის რესურსს ვერ გამოიყენებს ალბათ მომხმარებლის 1%-იც კი. როდესაც ხო, ძირითადად შემთხვევაში ტრენდის გამო და კამერის ზუსტად ეგ მომენტია. ანუ არ და იგივე კამერა აქვს ჩაურბულ 16-საც. ხო. ხო, მაგთემაში აი მე უკვე ჩემ დილეტანტურ ვენაზე შევდივარ ტექნიკის ამბებში. ანუ დიდად განსხვავებას არ გაძლევს რა, ანუ 1%-იან განსხვავებას თუ გაძლევს რაღაცა მაგაში რა თქმა უნდა გადაიხადო რაღაცა 50%-ით მეტი. აი მე მაინტერესებს მაგალითად მე ვიღებ ახლა მას 15-ით. რაიმე დიდ სხვაობას მოგცემს კამერის კიდევ რაღაცი საგრძნობ. ანუ გინდა გითხრა რა მოგცემს ანუ საგრძნობელ სხვაობას, იმის რომ iPhone-ი იყიდო ადექი და იყიდე კამერა. არა, კამერის კიდევ გულისხმობ მაგალითად ბიუჯეტური ან Sony ZV-E10 მაგალითად. ZV-E10 მოგცემს ძალიან დიდ განსხვავებას, იმიტომ რომ ყოველთვის თავი დაანებო, აი იმას ერთია ესეთი. აი ეს პატარა ლინზა, რაც არის. ლინზა რა, ამაში სენსორი არის რაღაცა ინჩის მე-20 რა. ამ დროს არის აი ახლა ZV-ია ცოტა დაახლოებით აი ახლა სენსორი. ხო, რა თქმა უნდა, ახმადობა. უფრო მეტი შუქი შედის, უფრო დიდი ანუ უფრო უკეთესი გამოსახულება გექნება და ლინზას გააჩნია, რას დააუყენებ რა ახლა მაგასაც რა. ისე და ისე, ანუ არ გჭირდება მაინდა-მაინც რომ ადგე და იყიდო რაღაცა $2000 ლინზა, იყიდი რაღაცა 150-იან, $200 ლინზას და შვენივრად იქნება რა, ანუ ყველაფერს აქვს ისე და ისე sweet spot-ი რა. იპოვი გააკეთე. თავარი, ანუ ზოგადად კამერებში, ანუ კამერებსა და ან ოპტიკაში თავარი მაინც განათება არის რა. ხო. და ანუ ესე რომ ვთქვათ,
depth-ი რა, ანუ აი სიღრმე. ეხლა მაგალითად ყველაზე დიდი განსხვავება რა გექნება იცი ზივის და ამას შორის დამუშავებას რო თავი დაანებო რა, ანუ სკინტონები ამას პირდაპირ აქვს, დასმული და მაგაზე არის და ზივიზე გექნება ფაქტიურად თავისუფალი კანვა, რომელზეც შეგიძლია ფერი შეთონე გადაადო და ლინზას რაც დავუყენებ, მაგის მიხედვით სიღრმე შეიძლება უფრო უკეთესი გქონდეს რა. ოდნა უკან ბექგრაუნდი დაბლარული იყოს და ბექგრაუნდი ან ფორგრაუნდი რა, სადაც ფოკუსი იქნება ისე გამოკვეთილი არის, სადაც არ გექნება ლინზას გააჩინე რა, ისე რომ ხელა იმას დავუყენებ როგორ დიაფრაგმას. რამეად გავუხსნ. ანუ მაინც ფერების კოლექტირება სასწაული მაქვს. ფერების კოლექტირება, ანუ რაც უფრო კარგ აპარატურას გადადიხარ, მით უფრო რამე გჭირდება რომ დაუმატო, იმიტომ რომ ზოგადად აი როგორ გითხრა როუ მატერიალი ერთი არის განსხვავებული, რითია სწორებს რა, რომ ნებისმიერ რაღაცა შეგიძლია რომ დაუმატო. ამას ვერ დაამუშავებ ისე როგორც შენ გინდა რა. იმიტომ რომ ის უკვე დამუშავებული მოდის და დამუშავებული უნდა გადაამუშავო. როდესაც ანუ მატერიალი გაქვს, რომელიც თავისუფლად შეგიძლია რომ გამოიყენო იმისათვის რომ დახატო ზედ რაც გინდა. всё, აი, რავი, როგორ გითხრა, სუნამოში არ ვიცი, მაგრამ ხატვისას რო აიღო რა, ანუ ვიღაცის ნახატს რო აფერადებ ხო სხვა არ და თავიდან რო ხატავ შენ თვითონვე და მაგას რო თელი ის რო აი ზუსტად ეგ არის. თავისუფლება კი. ხო, სუნამოებშიც მაგაზე მივალთ და ახლა მაინტერესებს მე ახლა ამ ბოლტერზე დავტესტავ ბიუჯეტურ სუნამოს დაკატესტინებ. ხო. მეორეზე ძვირად ღირებულს და შენ უნდა გამოიცნო რომელია. აბა თვალები დახუჭე. აბა. ჩათვალე 3-4 ჯერ ძვირად ღირებულ სუნამოს. აჰა, გასაგები. ასეთი დაახლოებით როგორი არის? ერთის არის $30, მეორეს არის $120. აჰა, გასაგებია. ეს არის ერთი. ეს არის მეორე. ზაფრიერი. მაგრამ ეხლა ორივე რომ მივიდეთ ხვირზე. მე აიდეა ვაფშე ყველაფერი. ამას უფრო სიმძაფრე აქვს. არა, თითქმის ერთნაირი ტონები აქვს რა. რაღაც, ანუ ერთი საერთო ჟანრი არის, ბალზამური ელემენტები აქვს. რაღაც ერთნაირი ისინი, ხა რა სიმწვანე მახსენდება ამაზე მაგალითად რა. სწორად მენდიხარ მაგას კი. მაგრამ ეს უფრო რადგანაც მგონია რომ დაბალანსებული არის, ეს უფრო ძვირიანი მგონია რომ არის. ანუ ეს ძალიან ძაფრი არის რა. კი, ეს იყო ამ გრენუარ ექსტრემი პირველივე. ეს ბიუჯეტური და ეს არის მანსერას ტონკა კოლა. იდეაში კოლას ინტერპრეტაციით არის ეს უნდა მოშეკრა. გასაგებია თან რა ქვია რაღაცა, ხო აი კოლას. აი ნახე მამალო რო ბავშვობაში. და კოლასა კონფეტები. აი რაღაც ეგეც სუნია, აი წამალს აქვს რაღაც მეცა რაღაც ის წამალს აქვს ეგეთი სუნი. მაგრამ სიროპები ხელი სიროპი რო არის რა. აი დაახლოებით მაგას აქვს ეგეთი სუნი. ხო. მაგრამ ხო ნუ ერთი ძალიან ძაფრი იყო რა, ანუ რომელშიც მინაკიორთ ყავდა ეგ რა. მეორე აი ეგ უფრო ის. ეგ სხვაობა არის. აი მოდი ახლა ერთსაც დაგატესტინე. აბა, იგივე ჟანრში დავხუტო რა, დავხუტო თვალები. კარგი. აბა, მოდი. მოდი პირველი ეს იყოს ესეც საინტერესო არამათი. დაახილეთ. ეს ერთი, ეს მეორე. აბოჩენის ხოდო. ეს ფიენი ეშკარად ხო. იმენა ადეკალონია. აი, საუცკი ადეკალონის. ეს იყო მონბლანის Legend Spirits. ეგ რას გახსენებს, აბა ეგ სუნი. ისე რაღაცა ფიჭვი და რაღაცა ეგეთ ტყეში რო წახვიდე ეგეთ. ამ სუნამს ქვია ხაშაბის. მაგიდეით არის რა. ხო, თან აი კი. ცოტა ხანში, აი 5 წუთში მართლა გეგონდება საერთოდ ჩაუკიდეს ჩაყარეს ბიჭებმა. ანუ აი კვამლის სუნი მოაქვს. ხო, კაკრას რა რაღაცა ტყეში რო ხარ, აი მაგასთან ეგ ანუ ზოგადად ჩემთვის არის ხოლმე როგორ რაღაც რომ რაღაცებს ვიმახსოვრებ ვიზუალურად რა
და მე მაგალითად ვიზუალურად ვაკავშირებ რაღაცებს ხომ რა სუნს რაღაც ხმას ან რაღაცა ეგეც უფრო ვიზუალურად თუ მახსოვს შემორჩა რა ანუ და აი ეს რაღაცა ხო აკრას რაღაცა ტყე კემპინგი რაღაცა ეგეთი იმაზე იმაშობდა ხო აი ალბათ ხო კი მაგ თემაში არა ერთიც და კი ეს სხვა შორის რაღაც ძალიან მომწონა მაგრამ ძალიან სპეციფიური ეს ხო აი ძალიან განსხვავებული არის აქ არ არის რა შეხვდები მაგრამ აი ფრეშ არომატებიდან თუ განსხვავება ბოლის სურნელი გინდა კონდეს აი ჯარდინო ბენესერის ჰაშაბის არავის არ მსმენია არ მეგრძნია ეს სურნელი აი ხო იცი რას მახსენებს კიდე ჰენდრიქსის ჯინი იცი ანუ ალკოჰოლთან როგორ ხარ ალკოჰოლთან აი ვისკი რომი ლიქიორი მიყვარს ჯინი აი მოკლედ ჰენდრიქსის ჯინი რო აიღო და კიტრი რო ჩააგდო მაგაში მოურიო დაახლოებით რაღაცა ესეთ არომატს გაძლევს რა დაახლოებით ცოტა ხო კიტრის ვაიბი მიხვდები რატომაც მოდის რაღაც ისეთი კომპონენტი აქ რაც პარფუმერიაში კიტრის სურნელად გარდაიქმნება კი და სხვათა შორის გაიცხვილი გაქვს დამწყების კალობაზე რაღაცებს კარგად იმაშობი იჭერ ამიტომ არის დილეტანტ ადამიანთან შეიძლება ისეთი რაღაც დაიჭიროს რომ ეს შენ წარმოდგენა არ გექნება აი საწყის პერიოდში როდესაც ჩემი მეუღლე მარტო ერთს უნდა მოსეყენებდა მაშინ რაღაც ისეთის უნდა დამიხარ აი ამ სუნზე მითხარ რომ აქვს აი ვალერიანის სურნელი ჩემი საყვარელი სუნა მოიყო ახლაც არის ვალერიანის სუნა ხო აი ნახეება და სვაფში სხვანაირად შევხედე რა კი ევკალიპტი აქვს ხო და მაგიტო მივხვდი ხო ისეთ რაღაცების დაჭერა შეუძლია გამოუცდელ ცხვირს რომ შენც დაგაფიქრებს აბა ერთიც დავუჭერთ აბა აჰა ჰაიპბისტ ჰაიპბისტი კი ძალიან და ჰაიპებული სუნა და ევრეს გონია გავდავცოდნა და ხო არ არის პრობლემა კარგი და ეს პირველად უკეთესი სურნელი აქვს ხო მანუს ეს რომელი არის არის იმე თინეიჯერი ბავშვის სუნი აქვს ამას რა აი აქს ეფექტი არის ანუ ოღონდ აი სუდი აქვს ეფექტია აი რის სურნელს იჭერმადაში აი ანუ აი რა მოდის პირველად შენ ასოციაციაში კაკრაზე ევკალიპტი რო ახსენეთ და რაღაცა დაახლოებით ეგეთი ჰერბალ სუნი მოდის რა მაგრამ просто ძალიან ისეთი რა ქვია მძაფრი რა ისე რომ აი ყველანაირ ყველაფერს რო იმაშვება რა ქვია ფარავს აი სუდი კამფეტის სუნი რა აი კიდე რაღაცა ეგეთი შეიძლება წაიღო რა მაგრამ საკმაული სუნი თუ გწევს მაგაში კვამლი საკმაული რაღაცებით აი ხა რომ მითხარი ხო აი ახლოებით კი ეგ მაგას ვადარებ იმას ის ხის იმას რომ იმაშვებიან ხოლმე საკმაოდ ხო როწო აი მინდა რა ქვია კაკრას ნაძვიდან რო ამოიღებენ ხოლმე და მაგას ხო იმაშვებიან რა ქვია ხოლმე აი დაახლოებით ეგეც არის კი მაგრამ უფრო თინეიჯერი ბავშვის რაღაცა ხო ის ალდეჰიდები აქვს საპნისებრ განცდას ეგ აძლევს და შეიძლება მაგითო მას იმენა ანუ შენი ეს ძვირადღირებული და ეს არის ეგ არა იცი როგორ რაღაც არის შენი ძვირადღირებული ცუდიც იყოს რა და დააიპებული შეიძლება იყოს ეს დააიპებული ის არის ეს არის თუ რამეში დაგეხმარებ ბიჭო ამას აი როგორც უნდა იყოს ამას შანსი არ დავისხავ ესმის ამაში გადავიხდი სამჯერ ჯვირს კი ხო სამჯერნეც კი და ალბათ ეს ნახევარი ეღირებოდა ჩემი მოგვალებული ერთა ეს ხო აი ეს ის $40 და ეს ღირს 97 მილიონი ხო ეს ღირს 100 რაღაც დოლარი თუ გამბაჟებით ჩამოიტანთ ამაში კი და ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი არომატია ბოდიში არა პრობლემა არა ხშირად სვენია მამაუს სუნი გაქო ჩემი მეუღლე მამაუს სუნზე არ ვიცი მაგრამ აი ცუდი აქვს ეფექტი გამახსენდა ეგრევე რაღაცა რა აი ესეთი დარგი გვაქვს დარგი რა
განხრა პარფიუმერიაში არის ნიშური სურნელები. და ნიშურში გადის ეს ნიშური არის და ნიშურ სურნელებს თუ რაღაც დიდი კორპორაცია არ ხელმძღვანელობს, რომელიც მარტო გაყიდვაზე არის ფოკუსირებული, პარფიუმერს აქვს სრული თავისუფლება, რაც უნდა ის შექმნას და თავის ტვინში რაც და ყველაფერი გადააქვს სურნელის სახით. ცუდი არ არის თქო ძალიან challenging არომატია, როგორც თავიდან ვერ მოусმენ მაგალითად რაღაცა God of Flames ვერ მოусმენ მეტალის და ახლა რო იწყებ და უნდა მოусმენო. ხო, პანტერას და მეგეთ ბენდებს რომ უნდა მოусმენო თავიდან, აი რაღაცა ეგ თემა არის. თუ ხარ მიჩვეული რაღაც დაბალ ეშელონის უნამოებს, ეგრევე ამას არ უნდა მიახო. ანუ ეგ არის აი ბოლო დონე რა. ანუ ხო რა, არ ვიცი, შემდგომობაში ვერ შეიძლება და ეგ ალბათ. კი და ნოტებიც ისეთი აქვს გამომწვევი. მაგალითად აი ნასომატო არის განთქმული ყველაზე პროვოკაციული სურნელებით და ისეთი არომატებს ეყენებს. ამასთან ერთად რომელი ისქენი გქრია? ამასთან ერთად მენია ის. ხო და ეს ხაშაპისი არის ჩეული ჯერჯერობით. აი მაგალითად ნასომატოს პარფიუმერი არის ალესანდრო გოლწიერი და იყენებს ისეთ ნოტებს როგორც არის ფეკალია ოფლის სურნელს სვამს. აი დაბაში ყოველდღე ხო, რაღაც ეგეთ და იმდენად განსხვავებულ და კარგად ჟღერს პარფიუმერიის მოყვარულისთვის, რომ აი თავიდან ალბათ რო იწყებ ამ სუნამოების შეყვარებას ვერასდროს წარმოიდგენ, რომ რაღაც ხია და ფეკალია ოფლის ნოტები და სპაისი ფეკალია. და ანუ აი რო უყურებ გიშვინა. რატო არ თამაშობ მეზობელთან და ამ დროს მეზობლის ბავშვია რაღაცა ეგეთი. ისე ცოტა უცნაური არის. ხო და აი ფეკალია მასხიას. კი. მაქვს ეგეთი სუნამო, მაგრამ ალბათ სურვილი არ გექნება რომ დაგატესტე. არა, მან დავაი გამოუშვა. კაი, ერთი წუთი. ის რა ქვია, jelly beans რო არის, ხო იცი? თამაში არის რომ უნდა დაატრიალო, რაღაც ფერის ჟელიბონი ამოდის და ეს ყუთში ყრია ჟელიბონები რა, ზოგიერთი კარგი არის და ზოგიერთი საძგელი არის რა. და როგორ შეიძლება ამოგივიდეს, ანუ ერთნაირი არის, короче, კარგიც და ცუდიც რა, როგორც სხვადასხვა ფერებითაა რა და ყვითელი შეიძლება იყოს ლიმონის და შეიძლება იყოს ანა იყოს რაღაც ფიუქრა. ანუ ხო და შეიძლება იყოს, ანუ ერთი და იგივე ფერი არის, ზუსტად ერთნაირად გამოიყურება, просто რო ამოგივე ის ფერი უნდა, ანუ თამაში არის რაღაცა ეგეთი რა და შეიძლება ლიმონი ამოგივიდეს, შეიძლება ამოგივიდეს სხვა იმისა, ნარწების ესე რა ხო კამპეტი და მაგას რო იმასა ჩაკბიჩო უნდა ილოცო რომ არა მოგიგდეს თორე. მოდი ამას ბლოტერზე არ დაგატესტინებ. ხელი მომიცი. ხელი აი მაგალითად ეს და იყოს ეგრე აქვს კი. აი ეს ფერი რო არის, ესე იგი ძალიან მაგალ კონცენტრირებული სუნამო არის. ეს არის ვინც არიცით, ესეც ნიშური სუნამო არის Olfactivo Studios Close Up. ჯერარდა Olfactivo Studio Close Up. აქ არის ესეთი ნოტა გამოყენებული, რომელსაც ქვია სივეტი. სივეტი არის პატარა საყვარელი კატისებრთა ოჯახის წარმომადგენელი ცხოველი. ამას აჭმევენ ყავის მარცვლებს. შემდეგ ეს კურკლის ფეკალიის სახით უშვებს უკან. გამოიყენება რამდენადაც. ძალიან ხშირად გამოიყენება, ძალიან ძურად ღირებულია და სხვათა შორის თბილისში ეყიდებოდა ამის ყავა. აი ამ სივეტის ყავა და ღირდა ერთი ჭიქა თაცმენდაზე იყო, ერთი ჭიქა 100 ლარი ღირდა თუ რაღაც. ყავა მახსოვს. ხო, ყავაც ძალიან ისეთია. და სურნელიც ისეთი აქვს. აი 3-4 წუთში უკვე გადადის იმ ფუნის ზონზე. შეხედე რა, აქ და ძალიან განსხვავებული ფერი როა. ზეთოვანი არის. მე ყავის ფერი არის, ხო? ხო, სითხე არის. აი ასეთი ფერის სითხე თუ ნახეთ, სადმე თეთრ მაისურზე გაიკაროთ, თორე პოსა გააფუჭოთ. ყოლოდ. ამიტომ ჩაიცვით შავი. შავი ჩაიცვით. აბა დამოს. ხო რა დავუყე. რა ეს? ანუ ძალიან სასწაულად არის გათამაშებული, ვერც იგრძნობ, ვერც მიხვდები, რომ ეგეთი სუნალი შეიძლება მოგეწონოს. ნოტებს რო ჩახედავ. რეიბი აწერია, ანუ არ უნდა წააკითხო რა ტიპს. არა, ეგ ნოტების წაკითხვა არის სულთა მარკეტინგი, უბრალოდ როგორ ჟღერს. აქ უეჭველი ჩემთვის იგრძნობა ალუბალი. აი დაწურული ალუბალი. ყავის მარცვლები, სივეტი აქვს და ყავა, ალუბალი, რაღაცა ეგეთი უნდა. ხო. და მინე ძალიან ისეთი არის sophisticated ყუდრო სასიამოვნო არის ხო იოგონ
ვერც ახსნი რა, ძალიან კომპლექსურია. ანუ ძალიან გამისწორდა ეხლა ეს. ანუ რატო გამისწორდა? არ ვიცი, მაგრამ გამისწორდა რა, ანუ ეგეთი მომენტი არის რა, ანუ აი ზოგადად ეგეთი რაღაცა არის რა, ანუ რაც უფრო მეტად მომწონს ხოლმე, არ ვიცი რატომ მომწონს რა. თუ რაღაცაზე შემიძლია რა ქვია ასე ვთქვათ დავშალო, მანდ არის ორი ვარიანტი, ან ძალიან იმდენად მომეწონა რომ იმენა ჩავეძიე და მაგით უკვე ვიცი რა როგორაა და პოულობ რაღაცებს. მაგრამ მაგ დროს მე სიამოვნებას ვეღარ ვიღებ მაგ რაღაცით. ან მეორე ვარიანტი არის ხოლმე რომ იმიტომ ვიგებ რაღაცებს რომ შემეძლოს თქვა რატო არ მომწონს. ამაზე არ მინდა. просто არ მინდა. ანუ მინდა რომ ვისიამოვნო. რომ აი ეგეთი რაღაცა არის პარფიუმერია, ეგ კიდე შეიძლება სტარტი იყოს შენი პარფიუმერიისკენ მოტრიალების. არა, მამით ძალიან რამდენად რა ქვია, უკან დაგხევს ეს ფინანსური თვალსაზრისით დაგხევს უკან, იმიტომ რომ ეს 50-იანია პრინციპში, მაგრამ 100-იანი ღირს 155 ევრო. ანუ ჯულიანიც არ არის ეს. ახლა აქაურ ფასებს თუ შევადარებთ არა, მაგრამ ზოგადად სუნამოები, რომელიც $120-ზე მაღალია, ითვლება მაღალ ბიუჯეტურად. საქართველოს პერსპექტივით, იმიტომ რომ შენ გამბაჟებაც უნდა გადაიხადო, რაღაცა ხა ეს რა ქვია, duty free-ში ვიპოვი. იმედა ხო? აი მენა უეჭველი უნდა იყიდო. უნდა გამოწერო ოფიციალური საიტიდან, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად რო დაიდოს ეს. ან სადმე ესე რო ვთქვა პარფიუმი. აი სხვადასხვა ქვეყნებში თუ არის სადმე ნიშური ბუტიკები თუ არის მან ტიპოვი, იმიტომ რომ ნიშური სუნამოები ზოგადად ბევრი ბრენდის გამოვაკლოთ, მაგრამ ექსკლუზიური ბრენდებია მათი უმრავლესობა. ამიტომ მასა ყველგან არ შეხვდება რა. ესე იგი approved. Approved სადა ეს ზევით უნდა შეგა პედესტალზე ხო. ძალიან მაგარია, მეც გავგიჟდი და სხვათა შორის ეს სუნამო მე არ მიყიდია. ეს სუნამო ჩემმა გამომწერა რომ გთხოვ მომაშორეო, გამიცვალეო, რამეშიო და მეც გავუცვალე და პროფესორ მაინტერესებდა იმდენად მიმზიდველი ნოტები ჰქონდა. მე რასაკეთებ ამ ბრენდს რატომ მიცვლი და დაფიქრდი მეთქი კარგად. შენ გაუცვალე აქს ეფექტი. მე მივეცი კარგი სუნამოები მივეცი მილilitrაჟით და ის ყველაფერი დარჩა, მაგრამ მე ეს ძალიან შემიყვარდა იმდენად რომ არც ვყიდი, ამიტომ ჩემთვის მაქვს. ისე რა მაინტერესებს ახლა? ძალიან ჩემ მეგობრები მაგალითად სუნამოის ყიდულობა ხოლმე ხო შედიან ეს მაშინ რა ქვია. მაღაზიებში და კაროჩე ეგეთ რაღაცებს აკეთებ ხოლმე რომ ყიდულობ მე რაღაც რამოდენიმე სუნამოს 1.50 ცალ იმას რა ქვია. დოლტერი მოაქვს ხო ისინი მოაქვთ ხოლმე რა ქვია რა. ასე რა შენი ცხული იქნება ძალიან კოსმოსში. ძალიან სუთხეშია ყველაფერი. არა, იმას რა ქვია. პატარა სემპლები ხოლმე 1.50 ცალი რა კიდე მე ცხოვრობენ ეს ბედნიერად და რამდენი ატანენ ისე ყიდვის მე აქ არ ყიდულობ არაფერს. კაროჩე გაჩია რამდენად კარგი მოლაპარაკე ხარო ეგეცა რა ანუ რომ აბა ის გამოდა ასე ვიდე ეს ხო რა აი კარგი სხვათა შორის სემპლი მაგარი საშუალება არის რომ იმიტომ რომ თუნდაც მაღაზიაში რო რაღაც დატესტო შეიძლება იმ წელს მოგეწონოს რა და ეგ მოგწონს შენ რეალურად მისი საწყისი ნოტები სუნამოს და იმის მერე იწყება მთელი სუნამო შეიძლება ისე გადავიდეს რომ საერთოდ ვერ გავუგო და კიდევს $500 ხლამი სახლში ამიტომ სემპლი კარგია კატოს მოგიტმოება ეს რომ თავიდან მაშობი რა ქვია თავიდან პირველად რომ შენი რა ქვია ცოტა ეს ძალიან რაღაცა სინთეტური იყო ხო და მე უცბრო დაჯდა ამისი ისინი რა ქვია ტონი პირიქით უფრო გამისწორდა რა პირველი რამოდენიმე წუთი არის ხოლმე სიმძაფრე რა ამის და მე რო გადის პირიქით უფრო ასწორებს რა. კი, მე პერსონალს აქვს თავისთან სინთეტური არის, იმიტომ რომ სპიც შეიცავს, კიდე არ გინდა მეტ-მეტად ცოტა მოფრეშო სიტუაციებში თუ ვართ. ხო, ესე იგი ეს ძალიან მოგვეწოდა. კი, და აი, იცი რა, ეს ხო არის ახლა რაღაც ცოტა უფრო ისეთი, თქვია, მოტკბო ტიპი რა, მაგისი მაქსიმალურად ანტიპოდი რა შეიძლება რომ იყოს. ამის ამ ძალიან გრილი? ხო. მოდ გრილებიდან მაშინ მე დაგატესტინებ ასეთ რაღაცას, ორ რაღაცას. ერთი ბევრად მაღალი კლასის ნამუშევარია ჩემთვის, მეორე თინეიჯერებს მოეწონება. აი მოდი თინეიჯერებს რომელი მოეწონება შენ უნდა გამოვიცნო. კაი. ეს არის პარფიუმზე მარის გრინდლი. ანუ ისეთი ძალიან ზურგ გარებული არომატია. 1000 ლარამდე ღირს. ეს ტიპი? კი. ზოგადად ზურგ გარებული ბრენდია რა. ოკეი. ეს ნებეთ და ჩემი ბოლოდროინდელი საყვარელი არომატი ერთ-ერთი გაზაფხულსა მოხდება Ex Nihilo Blue Talisman.
ეს უფრო ნეიტრალური არის ეს ტიპი. ეს უფრო მძაფრი არის. ხო. იმ წვანე ვაშლის ხარჯზე უფრო ფანჩი აქვს. ხო, კაკრას ეგა არა. просто დროის განმავლობაში როგორი ეს არა ქვია. ბალანსდება, ზოგადად ფრეშს უნდა მოექვს ახლა საზღვაო ელემენტს, ზღვის წყალს არ ჩაასხამ შეგნით რაღაც სინთეტური მოლეკულების გამოყენება გჭირდება, ამიტომ 30 წამიდან 1 წუთის მანძილზე, აი ეს ცოტა ეს სპირტისებური ხასიათი უკან მიდის, აი 10 წუთში უკვე იწყება სუნამო რა. ორივე რომ მომეწონა. ხო, მე ჯერ არ მეპარებოდა რომ ორივე მოგეწონებოდა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მაღალი კლასის სუნამოები. ორივე, ხო? კი. და ის არის თინეიჯერებს გავუსწრებთ. აი ეს უფრო არის თინეიჯერებში პოპულარული. პარტნიორზე არის გრენლი. იმიტომ რომ მე ის არ ქვია უფრო რაღაცნაირი თვითონ ბრენდია. კი, თან და ხო. მარტივად გასაგები არის, მარტივი სურნელია, პოპულარული არის სოფლიო მასშტაბით როგორც ბრენდი, ასევე კონტენტ კრეატორებიც უფრო ახაიპებენ ამ ბრენდს. ექსნილო უფრო პოპულარული, ექსკლუზიური ნიშური ბრენდია, რომელიც მაგრამ უფრო ისეთი არის. დაჯერილი მითი არის რომელთა. ეს უფრო მყირალა არის და ეს რაღაცა ეს სპრაიტის უნდა არ გაგონებს? კი. აი ასევე ნაფიან რაღაცა ლაიმის ბაზაზე გაკეთებული იმას რა. კი. არა, ეს იმენა ისეგორია, რომ შემომხედეთ რო ყვირის რა, ეგეთი ტიპი არის რა. ახლა ხან გამოსული საშაპიდან რაღაც უფრო ესე მოხდენილი მოდროაცია. მაგიტო მოსწონთ თინეიჯერებს გაგას. ისე მაგრად მეცნიება თინეიჯერებზე. ზოგადად ხოლმე რა, ანუ თინეიჯერებს მოსწონთზე რა, იმიტომ რომ აქსისის ხო იცი რა ქვია? ისტორია, შემთხვევით როგორ მოვიდათ ეგ. კაცური სურნელია ხო, ქონდათ ეგ ისა რა, ანუ ის იმას რა ქვია? ხო, ბექგრაუნდი რო წითელი ის რო. ანუ იდეაში ის არა Old Spice კაცური სურნელი იყო რა, მაგრამ ეგ Axe Effects ქონდა ბაუჩიკო ბაუს რო იყო რეკლამები? ხო, მაგრამ მაგათ ქონდათ თავიდან რომ შემოვიდნენ და იმიდან გავარდა, რომ ესა რა ქვია, რეკლამაში იყო რომ ბავშვი ისხავდა და კაცად იქცეოდა. მახსოვს კი. და კაროჩე თითქოს და Axe რო ისხავდნენ, უფრო კაცურები და მამაკაცურები იყვნენ ხოლმე რა და მაგითი გაისროლა და ეხლა Axe Effects აქვს აკრას ეგ მომენტი რომ დეოდორანტებში Axe Effect-ი ითვლება რომ აი თინეიჯერი ბავშვებისთვის საერთოდ მარტო თინეიჯერები ყიდულობდნენ მაგას რაღაც პერიოდის განმავლობაში რა. უფრო ისეთ მასკულინური ტიპები დაშენელია. რაღაცა 90-იანების ბოლოდან 2000-იანების დასაწყისში ეს რეკლამები აქტიურად ქონდათ ტიპებს და მაგ დროს რო აიკიდა ფეხი რომ აი თინეიჯერი ბავშვებისთვის არის თინეიჯერი ბავშვები ყიდულობდნენ ძალიან მაგის მერე ცდილობენ მაგ იმიდან გამოსვლას იმიდან და ჯერ კიდევ ვერ გამოსვლა. იგი არ ლიყი რომ მოიშორა. ეკმული აქვს რა და ეგაა რა. თორე ეს კაცური კაცის კაცური სურნელი იმენა Old Spice ხო რა ესეთი ისაა რა ქვია მაინც იუმორითაა გაკეთებული და მაგას ხვდები რომ სატირითაა რა ეს ყველაფერი რა ის როგორ არა ქვია პროცენტულობით რომ შეგა რა ქვია კონცენტრაციები აი ნახე ყველაზე დაბალი პარფუმერიაში არის მისტები თმის მისტი არის 1%-მდეა მე არის Ofresh Ofresh არის ძალიან ლაითი ციტრუსოვანი 1-დან 3%-მდე არის და არ არის პოპულარული შემდეგი არის Eau de Cologne Eau de Cologne მოდი ამას არა ეგ Eau de Toilette არა ეს აი ეს ნამო ეს ეს არის სოფლიოში პირველი სუნამო. ანუ რომელიც ბოთლში ჩამოისხა და ამას მაგარი ისტორია აქვს. ამის შემქმნელი იყო ფრანგი ტიპი, რომელიც გერმანიაში ქალაქ კიოლნში ცხოვრობდა. და თავისი ფორმულა, რომელიც დახოვდილის თებს ახსენებდა თავის სახს და გერმანიისა და საფრანგეთის ნაზავი არის. და Eau de Cologne არის. პირველი Eau de Cologne კიოლნიდან არის და მაგით 800 მილილიტრი არის. 800 მილილიტრი კი არა, ამას ეს რა ქვია. აი სუნზეც შეხედავ რომ აი სუნის არ ვიცი, როგორი სუნი აქვს ამას, მაგრამ აი მოხსენ, ნახე, ის არის კლასიკური Eau de Cologne არის. ანუ როგორ რაღაცა არის, ეს რომ მოხსნა, ანუ ავტომატურად შეიძლება წავიღო პირი. ხო, ისეთ ბოთლში არის. სხვადასხვა ეს იყო პირველად ღვინის ფორმულა და საფრანგეთში რაღაც პერიოდში ალკოჰოლის წარმოება აკრძალეს. ხო და ესე ასაღებდნენ, ხო? ხო. ნაპოლეონის ხამ და ლეგენდების თანახმად ამას უნდას. ამას მიისხა. ასე ეცემა. არა, იმენა რო ეგრეა, რო ხელზე რო უნდა ის. არა, იმენა აი ხო, ცხოვრების მარაგი. ცხოვრების მარაგი და მე მახსოვს ბაბუაჩ ჩემს კონდა როგორი რაღაცა. ცინოს დიდი ისეთი. ხო. ცოტა ისეთი. ეს ორი და ვისკის მასო, ხო იცი ეს ხოსტალის ეს რო არის. სახურავი რაღაცა ეგეთი იყო. ამოიღე და ისე.
აი ეგრე აკეთებ. ზუსტად ეგრე ხება. просто სახრაკნისიანი არის. ახრეს. ოდესა ოდეკოლონის კონცენტრაციები ძირითადად ციტრუსი დომინანტური არის, ხდება 1-2 მაქსიმუმ 3 საათში და არის 3-დან 5%-მდე სითხე. essential oil რა. ეთესეთ. სხვადასხვა სამსუნამოს ვეთამაშებ 5000 გამომწერზე მთლიანად დაშლილ არა ასე როგორც ხედავთ თავის ყუთში, ასე გადმოგცემთ რენდომად არა ვარჩევ რაღაცა წინაპირობა იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ 5000 გამომწერზე თამაშდება. 3000-ზე კიდე თამაშდება სხვა რაღაც უნამოები. ხო, შემდეგი არის ოდე ტოილეტი. მოგდენზე არ ხარ ჯერასული? რას ამბობთ? 2500 გამოწერა სად არის ხო? 2500 გამომწერზე ვარ. ძალიან ნიშური კი არის. ძალიან ნიშური კონტენტია. ნიშური კი არის, მაგრამ ანუ აუთ პირველი ვიდეოდანვე ხდებოდა მე პირადად. ხო, შეიძლება TikTok-ზე ხდებოდა. არა. არა, YouTube-ზე? ხო. სულ დიდი engage-ია, მაგრამ როგორი community-ია, იცი? ხო, იცი, თული იქნება ძალიან, ხო, ხო. აი 2500 გამომწერი, ხო, აი ყველა რო უყურებს ვიდეოს. და ნახველთა setting იმაში რო არის ანალიტიკებში 70% ყავარ გამოწერილი. კარგი შედეგია არის და თან ცუდია, იმიტომ ხო, იმიტომ რომ სხვათან არ გადის რა. მაგრამ ძალიან რთული არის. გაუზიარეთ ვიდეო თქვენს მეზობლებს, მეგობრებს, ბებიებს, ბაბუებს, ყველას ადეკოლონი ვისაც ევასებათ ნახაც. ეს საშიშად კარგი ის რო იყო მივხვდი რომ პროსა არ გადიოდა სხვებზე და ძალიან რთული არის ახლა ადამიანი დაინტერესო პარფიუმერიით რომელსაც ანუ ფეხებზე კიდია და პროსტა ფრეშ სუნი უნდა ერთი სუნამო აქვს ან სულა სუნამო ისე ეხა მივხვდი ანუ ეუ დეკოლონ ხო არის რა და ანუ ეხა მივხვდი თურმე რა კოლონის და მაინდლოვეს არის რა ამ დროს ადეკალონი ხო ტრაინოი ხო, ოდეკოლონი არის ეს კიოლნის გამო რა. ხო, ანუ ხო, კიოლნის სურნელი. კიოლნის წყალი. წყალი, ხო? არის წყალი. ხო. შემდეგი არის ოდე ტოილეტი. და ოდე ტუალეტის წყალი, ანუ სულად შეიძლება ხო, ტუალეტნაია, ეს არ ნიშნავს, რომ ტუალეტში ჩასარიცხოთ პოლიჩკას. ტუალეტი ზოგადად ნიშნავს grooming ხო. პონც რა, ადრე ნიშნავთ. ოდე ტოილეტში არის 5-დან 10%-მდე. ხო, 5-10%-მდე არის და მისი მდგრადობა მეტწილად, ну, მოკლედ რომ თქვა, ყველა სუნამოს მდგრადობა ინდივიდუალური არის კანზეც და ასე შემდეგ და ძირითადად ინგრედიენტებზეა დამოკიდებული. თუ light ინგრედიენტებია, ციტრუსი საზღვაო მალე ხრება, თუ უფრო ინტენსიური არის, ბალზამური აღმოსავლური მეტი. ძირითად შემთხვევაში 4-დან 6 საათამდე ძლებს. შემდეგი გვაქვს ოდე პარფუმი, რომელიღაცა იქნება, ეს აი ეს ტოილეტი ამათ დიდხანს. ის არ არის კაცო. ხო, ეს არის ოდე პარფუმი. კი, ეს არის ოდე პარფუმი. კონცენტრაცია არის 15-დან 10-დან მანდე, 15-მდე, მე 15-დან 25-მდე არის პარფუმი, შემდეგ არის ექსტრაქტი 25+, შემდეგ არის, რა ვიცი, ელექსი. მაგრამ დანარჩენები უკვე მარკეტინგული ხრიკებია, თუ იმას უწერია, რომ 40% აქვს, ეს მეთერსეთი გამოყენებული, სულ არ ნიშნავს, რომ სურნელოვანი ნაწარმია იქ გამოყენებული 40%. პროცესით შეიძლება იყოს შესაძლებელი. კი, ნახე რა არის სუნამო რო შეიკრა. ჯოჯობასეთი არის ფათაშორის რა. აი სუნამო რო კომპოზიცია შეიკრას, კერიერი გჭირდება რომ გაარჩევოთ რა. მიყენებენ პარფუმერულ ეთანოლს. ხო. ყველაზე კარგი კერიერი ეგ არის, მაგრამ თუ კონცენტრაციის აწევა გინდა და გინდა რომ მარკეტინგში ჩაწერო ის 45%, უშევი ჯოჯობასეთი, ეგეც კერიერი არის. და უფრო დიდხანს ჩება კანზე, მაგრამ შლეფი ნაკლები აქვს და ეგ უფრო მეტი არის ვიდრე ის რომ ნამდვილად ხო. ეთესეთი არის ასე ვთქვათ გამოყენებული. ხო, ის ოდეკოლონის კარგი ის იყო. დავით, ჩემი თავის ხელა კი არის. არა იმედა. მართლა ვერ წარმოვიდგენდი ესეთი რაღაც თუ იქნება. გამოიწერეთ არხი ამასთან ერთად. თუ გინდათ ოდეკოლონები შემოგთავაზოთ. იმ პერიოდში, როდესაც ჩემთვის ყველაზე მძიმე რაღაც სიტუაციები იყო ხოლმე, ყოველთვის, ანუ escapism-ის რა, ანუ მეთოდი საშუალება იყო რა, რომ ანუ მოვწყებოდი იმ რეალობას, რაც
ხდებოდა გარშემო 90-იანებში დავიწყე თამაში როგორ 90-იანების გარემო გახსოვს რომ ანუ ალბათ რაღაცა როგორც კი მზე ჩავიდო და გარეთ გასვლა უკვე საშიში რო იყო 90-იანები არ მახსოვს 99-იანი იყო მაგრამ 2000-იანები ახალი 2000-იანი ზიგვი პერიოდი იყო როცა მზე ჩადიოდა მაშინ ხო და აი მზე რო ჩადიოდა და შუქი ანუ მოვიდო და რაღაც საათ ნახევრით ხოლმე აი უცებ ჩავთავდი ხოლმე კომპიუტერს დავჯდებოდით მე და ბიძა ჩემი და თამაშობდით ხოლმე რაღაც ან ორში რაღაც თამაშები რაც იყო ხოლმე ტანკები მარიო უფრო ისეთი იყო ხოლმე მიმიშობდა ხოლმე და მიდი და კომინძები კონტრა რაღაცა ეგეთი ისინი რაც იყო ხოლმე და ანუ იმაკ თამაშებით იმ ყველანაირ ნეგატივს თავს ვარიდებდი ხოლმე რა და მერე იმდენად შემიყვარდა ეს ყველაფერი რომ ხო ანუ როდესაც ვერ გგრძნობ თავს კარგად ჩავთავ თამაშს და დროებით მოვწყები იმ რეალობას სადაც ვარ რაც ხდება ახლა გარშემო და სხვათა შორის მეხმარება ხოლმე ძალიან ხშირად რაღაც გამოსავლების პონაში იმიტომ რომ როდესაც რაღაც ფოკუსირებული არ ხარ ხოლმე რა შეიძლება იდეა მოგდის ზუსტად ისეთი რომელსაც არ იფიქრებდი როდესაც ფოკუსირებული ხარ შენი საყვარელი თამაში რა არის ამჟამად ამჟამად ან მოდი ასე დავსვამ კითხვას ზოგადად რა არის შენი საყვარელი თამაში? ზოგადად რა არის ჩემი საყვარელი თამაში ეგ შეიძლება იპოვოთ შემდეგ ვიდეოში რომელიც დაიდება ჩემს არხზე იმიტომ რომ ვიდეოს ერქმევა თქვენი საყვარელი იუთუბერების საყვარელი თამაშები და ხო ნუ მაგრამ ვიტყვი ხელზეც მაქვს დარტყმული Tsushima არის ეს თუ არა ეს არის Mark of the Slayer Doom Slayer-ის ეს რა ქვია ნიშანი არის ესეთი და მოკლედ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თამაში არის იმიტომ რომ ხო რავი ის ყველაფერი რაც მიყვარს ანუ ექშენი ანუ შუთერის ალბათ საუკეთესო მექანიკა მაგრამ ნუ თუ ამის გარდა კიდე სხვა რამეზე წავალთ Prince of Persia Legacy of Kain-ის და Soul River-ის სერია ზოგადად ხო, ძალიან მიყვარს ეგ ისინი. მოდის უნდა მოიფსეს რომ დაუბრუნდეთ. ცოტა მე Prince of Persia მოდის მე რაღაც თამაშებს გეტყვი, რაც მე მიყვარს და ყველაზე ახლოს არის ჩემთან, ასე ვთქვათ, და ყველაზე დიდი ეფექტი რაც მოახდინა და მაგის პერსონაჟებს გეტყვი და როგორ სუნამოს მისცემ შენ ნოტებით აღწერი და მე ვეცდები რომ რაღაც ეგეც უნდა მოვიპოვო. კაი, მოდი დავიწყოთ Ghost of Tsushima არ მინდა ისეთ სახასიათო პერსონაჟი არის, მაგრამ სუნამოზე ვერ წარმომედგენია. თუ შენ წარმოგიდგენია? არა, Tsushima-ს ალბათ მიცემდი უფრო, აიცი როგორ შევი, ძალიან ყვავილოვან სურნელს ალბათ. იაპონურს. იაპონურ ყვავილებს ჰიბისკუსებით და ილანგ-ილანგებით და აინებით. ეს გააძროება. ცოტა უფრო ნაზს ალბათ, ცოტა უფრო ნაზს. მაშინ წავედით საკურასკენ და რაცა უფრო. მოდი ეს იყოს, აბა. ან ეს ხომოდი ის იყოს. შემოდახენა. ხო, რაღაც გავს. ხო, ანუ სინაზით არა, მაგრამ უფრო აი ფრეშნესის პანჩი იმას შევდა ხო. იაპონური გარემო რა შეიქმნა. აი, შემდეგი Tsushima ზოგადად გეიმპლეიც მომეწონა და ისტორიაც და ასე შემდეგ. კიდე ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა Last of Us-მა. პირველმაც და მეორემაც. რაც არ უნდა ცუდირებები ქონოდა მეორეს, ნუ შეიძლება storytelling-ი რაღაც ისე დონეზე ვერ იყო როგორც პირველში, მაგრამ მე ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. ჯოელის საყვარელი სცენარი იქნებოდა. ჯოელის? ჰა. დეკავდი ხო რაღაც კაცი. აბა როგორც უნდა მოხდეთ. ჯოელი ალბათ უფრო ცივის არა ჯოელი იმენა ის არა ვერა ჰიუბილი არის მაინც როგორც არ უნდა შეხედო რა სუნამო არ იქნებოდა მაგას აი უფრო old spice-ის ტიპი ხო მაშინ ჯოელი არა და აი ფოკუს პაუზ ელიზე ელი ვერ მოესწროს არა ელი გაჩნია რომელი ელი პირველის თუ მეორეს ხო მოდი მეორე უფრო სახასიათო და მეორე იყოს ცოტა უფრო აგრესიული, ბრუტალური. მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში ნაზი. ანუ ხო სიტკბო და თან ცოტა უფრო აგრესიული სჭირდება რა ქვია რა. თავიდან რომ იტყავს და მე რო იმაშვება რა ქვია. ალბათ უფრო ეგეთ.
ფიცხი რაღაცა რა. ვნახოთ. რამდენად შევხმობ. ელის. სხვათა შორის ხო, რაღაცა ეგეთი იქნება, რაღაც მსგავსი. აგრესიულიც არის, მაგრამ ძალიან ცეთი რა ქვია. ხო, ან თავიდან გირტყავს ესე რაღაცა აგრესიულად და მე ძალიან კი. სხვათა შორის მომეწონეს. ეს არის ჩემი საყვარელი სუნომა ამ ეტაპზე. ბარაუნდა ნასომატოს. კიდე რა თამაშები მიყვარს? ცოტა უკან გადავალ. ასასინი მიყვარს ძალიან. ოღონდ ისენი ძველები რა ეციოთი დამთავრდა ჩემი ასასინთან კარჩე მიჯაჭვობა ორიჯინსას აკებდნენ ეგვიპტეში რო იყო ეგვიპტეში არის ორიჯინს ხო ხო დიდად ვერ ვიკაიფე ხალხი უფრო ვიკაიფე პროსტა არ მეგონა რომ ასასინი თამაშობ ასასინი ხა შენ რო ახსენე პირველი ვინც მოდის ჩემს ალტაირი ეს არის პარფუმზე მაგას ალტაირი აბა ნახე თუ მოხდებოდა ალტაირი ქვია სახელი მოსონამოსც არა მეც ვიტყვი რა არა იცი რა როგორც მახსოვს ხაშაშინ კი აი ეს არის ზუსტად იმენა აი ეს არის ზუსტად რაც უნდა იყოს რა ხაშაბის ასასინი ხაშაშინიდან მოდის რომელიც ზუსტად რომ აი დაგემოვნების შემდეგ მოკლედ ასრულებდნენ კარგ რაღაცებს ხო ჩემთვის ანახ თამაში კიდე რა თამაშები მიყვარს ესე პრინციპში არ ვიცი დიდად Redemption-ი მიყვარს და სამწუხაროდ მოწმული ვიყავი League of Legends-ით ძალიან დიდი ხანი და ახლაც მე თოტას კაცი ვარ ფლეშბექები მაქვს და Wild Rift-ში რაღაცებს მოშობი და აი ყველაზე League of Legends ხო თამაშობ მაგრამ ჩემთვის ყველაზე გამაღიზიანებელი თამაში რომელმაც აი ძალიან ბევრი ჯოისტიკი შეიწერა არის FIFA online-ში ფუტს თამაშობდი online-ში ეგ არის აი თუ თავი გიყვართ ეგ არ უნდა გავუკეთოთ თქვენ თავს რომ ფუტი არ უნდა დაიწყოთ ფეხბურთი მიყვარს ძალიან რა და მაგიტო შენი გუნდის აწყობა PSG რომ Master League-ას თამაშობდა გასაგები არის სხვათა შორის ისე რა ქვია რამდენად სასაცილოც არ უნდა იყოს რომ YouTube ლიგის გამო დაუბრუნდი ფეხბურთის მაყურებლობასაც და даже თამაში დავიწყე რომ კომპიუტერზე იმენა შანსია რა არ გადმოუწერ იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ჩამითრევს რა და ტელეფონზე მაქვს მარტო და მეც რა ქვია ისე YouTube ლიგას როცა აი რამდენი მაყურებელი ყავდა და ეროვნულ ლიგას ვადევნებ თვალს რა ალბათ იმითად ეს ძალიან ცოტა ადამიანები ეს კატეგორიაში ვარ იმიტომ რომ ჩემი გუნდი მე ვარ ფოთიდან და კოლხეთი რაღაც გადმოვიდა ეროვნულ ლიგაში უფრო აქტიურად უყურებ დარჩა ეროვნულ ლიგაში კოლხეთი და დავდივართ ხოლმე თამაშებზე მე და ჩემი საზმაკაცო ფოთლები და ბევრად უფრო გამოხმაურებადი არის მოყვარულთა ლიგას YouTube ლიგას ეს დაუწარ ვიდრე აი ეროვნული იცი რა არის ორი რაღაც ნომერი 1 რომ საქართველოში მაყოლებს რეკლამირება არ ხდება და აფიშირება არ ხდება ისე როგორც უნდა იყოს ჩემი აზრით ალბათ იმიტომ რომ ლოკალურ მასე რა ქვია სცენაზე ფეხბურთის სცენაზე არ ყავს ისეთი ვარსკვლავები ხო აი პრობლემა არის რომლებიც საინტერესო სანახავი იქნება თქვათ მაყურებლისთვის და აი ხა რო გადიოდეს რავი თბილისის დინამო ფოთის კოლხეთის წინააღმდეგ ხო ფეხბურთელი შეიძლება ვერ თქვა რა ხო ან კაცშვილი შეიძლება არ იცოდე ვინები არიან ერთი და მეორე კიდე უფრო საინტერესო რაღაც გადიოდეს უცებ ვიკითკენ რაღაცა რეალი იმის წინააღმდეგ ბარსას წინააღმდეგ და вообще არ ჩართავ მაგას რა თქმა უნდა კლასიკოსი ხო რა თქმა უნდა ხო ან ნებისმიერ ხო ეგ პრობლემა არის რომ ახლა ფეხბურთელები იციან უფრო კულტურულად ახლა მე შეიძლება ვიცოდე რაღაცა ფილიპ კლიმოვი და კირილ კლიმოვი და რაღაც კობახიძე და ესენი რო გადადიან შეიძლება მივადევნე ხო ვინ არ მელქაძე და რაღაცები ეს მე ვიცხარებაშვილი და ჩამოვთვლი მაგრამ ზოგადად ვინც არ უყურებს და ზოგადად იშვიათად მაინც თუ უყურებს აი წარმოუდგენელი არა რო შეფთოს ვერ მიხვდება რომ ეს ფეხბურთელია ჩემი ნათესავი აღმოჩნდა რომ ის არა ქვია თურმე ნაკრებში არის და არ ვიცოდი მაფია ახსენე კიდე ერთ-ერთი დიდი პროექტი არის აქტიურად უყურებს ძალიან ბევრი ადამიანი და ერთ-ერთი მაფიის გოუთი ხარ ხო ვიღაცები ამბობენ ხო კი ვიღაცები ამბობენ ცოტა ისე რთულად დაიწყე ალბათ გოუთობის კარიერა რაღაც პირველი თამაში რომ ნახე ლაშამ რომ ეგ მაგის მე რაღაცა ეგ მოიწმოიწმოიც ლაშას არ გაუკეთებია ეგ ფორია ხნა
ნუ გავიწყდება. დეტექტივი რომელიც ამაიქცა რო ვარდებოდა მაშინ მომდა არ დაუჯერებ მაგას. ძალიან სასაცილო სანახავი. ანუ ძალიან სასაცილო სანახავი იყო კი არა, ანუ მაგას მოიცა მე ნუ მაბრალებთ მაგას თუ შეიძლება. მთელმა მაგიდამ გააგდო დეტექტივი. ანუ გააგდო დეტექტივი მთელმა მაგიდამ და მე მატერიალო თურმე იმან. არა, მთელი მაგიდა გვატრიალა, პროსტა მე ვიყავი ტიპი რომელიც აქტიურობდა. ისე იყავი ზედმეტ და თავდაჯერებული და ბოლოს ხახამშრალი რომ ჩემი. იმიტომ რომ ტიპი დეტექტივი გავაგდი და შავ გადამოწმებაში ანუ პირველ ღამეს თურმე შავი გადამოწმება ქონია, მაგრამ ორი ტიპი დაასახელა შავად და ერთი მე ვიყავი და გორელაში და რა თქმა უნდა არ დაუჯერებ მაგას. გასვლისასაც არაფერი არ უთქავს. სანამ გავარდებოდა მანამდე არ გაიხსნა და არა თვითონ ის იყო სიუჟეტი იყო ძალიან სასაცილო. სიუჟეტი იყო ძალიან სასაცილო. ეხლა მაგას მეც რო უყურე იმენა როგორ ვიყავი, იცი რომ წარმოიდგინე 100 შემთხვევიდან 100-ვეჯერ რომ მინახა ეგ გადაცემა გვერდიდან, ოღონდ როლები რო არ მცოდნო და 100 შემთხვევიდან 100-ვეჯერ მეგონებოდა რომ პატიოსნების მოგებული იყო. იმიტომ რომ თამაში რომ მორჩა მასე მალე და ანუ ესეთი დეტექტივი არ იყო ის ფორი არ იყო დეტექტივი მაგრამ იმინა არ იყო რა დეტექტივი რა ლაშა დეტექტივი და მორჩა თამაშიო რა თქოს მეთქი ისო არ იქა პატიოსნება მოვიგე მაგას ვფიქრებდი ყოველ ჯერზე რა მაგრამ თურმე აღმოჩნდა რომ დეტექტივმა უბრალოდ ხმა არ მოიღო და თამაშიდან წავიდა ხო მაგრამ ეგეთი ის სტატუსი აგეკრო რომ ვითო რაღაცა ანუ ხო ნუ ჰეითი მოდის ხოლმე ზოგადად ჰეითი წამოვიდა ჰეითი მოდის ხოლმე ზოგადად ყველა იმ ტიპზე ვინც ესე ვთქვათ ხმამაღლა ლაპარაკობს და ჩანს ხოლმე ამ დროს შეიძლება საერთოდ სხვა რაღაცა ხდებოდეს მაგრამ ხო ახლა დარწმუნებული რომ შიდა პერსპექტივიდან შეიძლება საერთოდ სხვა რაღაცები ხდებოდა მაგრამ მე ძალიან მაგრად მოუმატე შეიძლება ცუდად ჟღერს მაგრამ მაყურებლის პერსპექტივიდან გეუბნები რა ხო მესმის რასაც ამბობ მაგრამ ჩემი მოგწალებული აზრით საუკეთესო თამაშები რაც მქონდა ალბათ даже ლაივებამდე იყო ეგ მაშინ ონლაინში რო თამაშობდი ხო საყურებლად ახლა პანდემიის პერიოდში ვაკეთებდი მაგას საყურებლად ნაკლებად იყო ესეთი მზიდველი როგორც ახლა არის რა დაძაბულობაც ნაკლებად ჩანდა და მთელი ის ყველაფერი მაგრამ მანდ იყო აი ძალიან სასაცილო მომენტები იყო და აი რაღაცა ისეთი მოგებები და ისეთი სვლები მქონდა მე პირადად გაკეთებული ერთი მახსოვს მაგალითად რომ ისო ფორიას ის ყველაფერი სვლა იყო რომ ფორია მოვკალით პატიოსნებმა მეთქი მაფიოზებმა როგორ შეიძლება მაფიოზებს ალბათ პატიოსანი უნდა მაფიოზებმა მოვკალით ფორიამ გადამომოწმა მე ოღონდ წითლად იმიტომ რომ სერიული იყო და წითლად იყო და მე ძალიან შევიფერე ეს და დეტექტივმა როდესაც შავად გადამომოწმა მეთქი სერიული ვარ თქო რა შუბი თქო დეტექტივი გავაგდეთ და მას მოვიგეთ ხო და რაღაცა ეგეთი ისინი იყო რა ეხლა ხო მე რა განსაკუთრებით ოსტარის დროს აი ტოპ თამაშები და ახლა მე მაინტერესებს რას დაისხამდა ბატონი დეტექტივი რას დაისხამდა დონი და სერიული და ახლა ექიმი რას დაისხამდა არ მეინტერესებს სერიული ალბათ სისხლს დაისხავდა პირდაპირ სისხლს მოდი რაღაცა ისეთი ანუ აი ვიპოვოთ ძალიან ცუდი ძალიან ცუდი რაღაც ისეთი ხისტი და ანუ აი ხო როგორი იცი რომ აი როგორ რჩება რა ანუ რამოდენიმე დღე შეიძლება რომ გაგყვეს რა ეგეთი სერიული მე პირადად ეგეთი ტიპი წარმოვიდგენია რა მანდრაცა მოაქვს სერიული სვაიბები ჩემთვის და სულ ყავს ყავი შეგულილი სიცხარე რაღაცა კი აკრას რო ეგეთი ტიპი არის დეტექტივი ალბათ ყველაზე გაწონასწორებული და დაბალანსებული ხო ტიპი უნდა იყოს ვინც კი არის ხოლმე რა ზოგადად მე მაქვს ორი ვარიანტი ალბათ უფრო ავენტუსის ტიპაჟია და ავენტუსი მე რახან არ მაქვს მსგავს უნდა მოს ესე სხვათა შორის მაგას გამახსენდა დეტექტივები ხოლმე ხშირად აკეთებენ რაღაც ისეთ ფლებს რომ აი ვიღაცებს რაღაც იმშობიან ხოლმე ვითომ ტესტავენ და რაღაც ძალიან ხო მაგრამ მაგ დროს დამწვრები არის ვითომ არ ვიტყვი რა რული ვარ ახლა ვიცი რა რული არა მაგაზე არ მე ხოლმე შავად გადავამოწმე ის და სინამდვილეში არა და რაღაცები და ასე შემდეგ. ძალიან დამაბნეველი შეიძლება იყოს. შავი რო ვიყო, დეტექტივს გადამოწმებული არ ყავდი და შავად გადავამოწმეო ეს და დავიწყებ ეგრევე იმას რომ აი რა შავად გადავამოწმე დეტექტივი არ ხარ რაღაცა სხვა რაღაც არის შანსი მას ტყვილი ბაზარი არის ეგეთი რაღაცა ან სულ შავად გადავამოწმე მაგას რეაქცია შეიძლება მქონდეს ხო ანუ არავით არის რა
ალბათ ეგ რაღაც ეგეთი. იმენა ის არა. სწორ კი. აი ეგეთი. დონი რაც დაისხამდა აი ჩემთვის ყოველთვის ესაც ეს უნდა მოსწრება დონთან. შენ რაც ისხავ ხო? ვალერიანი. ეგეთი ესეთი ბაგამოწულის უნდა აქვს რა. არა და მე დონზე ნაკლებად ვისხამ ამ ბოლოს სამსონამოს, მაგრამ ძალიან მიყვარს. აუ, სხვა შორის. ვალერიანს ვგრძნობ, მაგრამ ძალიან კარგი, აი, როგორ ვთქვა, ვალერიანის უნი გასდის ხო ალბათ. კი, მე ხეში მიდის დაწიწოვებს. აი, კიდე ეს რო ეს რო ესკენთ, რო გიგავს, მე ეგეთ შეიძლება და. ეგეთ ძალიან ხო? კი. ძალიან ისეთი არის, კომპლექსური, ბრუტალური, დომინანტური. აი, ესეთი არის, აი, შო არის და მე ვარ და მორჩა აი ზის. აი, დონი მაგას დაისხამდა. შვენიერი. ფილმებზე კონდა ბოლო ვიდეო. მაინტერესებს მარველი უფრო გწონს? თუ დისი. ანუ კეთილი. ის მე გეუბნები კინემატოგრაფიაში. კომიქსებში და რაღაცებში კინემატოგრაფიაში კეთილი. ტოპ 3 ფილმი რო ავიღოთ რა, ან ჩემი საყვარელი კომიქსების ფილმები რო ავიღოთ რა, მარველის ფილმი იქნება ერთი. და ეგ იქნება Winter Soldier. DC-დან ბეტმენი ალბათ. რომელია აბა? ისო. ბეტმენი ახლა მაგრამ პეინი, ვითომ? არა პეინი, არა ჯოკერი? არა. ისო. არა, The Batman. ბოლო პატისონის არის. პატისონი. ყველაზე კარგი ბეტმენის ფილმი არის. ერთადერთი ბეტმენის ფილმი არის, მოდი მე ესე გეტყვი. დანარჩენი არის ფილმი, სადაც ბეტმენი არის. და ეს არის იმенно ბეტმენის ფილმი. ხო, იმიტომ რომ იმაში დეტექტივი ის იყო რა ქვია ბეტმენი ლამის მეორე ფლანგზე წავიდა მოიპარა ჯოკერმა როლი. ანუ სხვა რაღაცა არის მანდ რა, ანუ როგორ თქვა, ბეტმენის პერსონაჟი და ბეტმენის მითოსი არის დაჟე იმას გეტყვი რომ კრისტიან ბეილის იმას რა ქვია რა, ანუ ბეტმენს ხო ბეილის მისი ბეტმენი მირჩევია. პატისონის? პატისონის ბეტმენი ყოველას მირჩევია. იმისი რა ქვია. Ben Affleck-ის ბეტმენის მირჩევია. უფრო დეპრესიული და უფრო ბეტმენი არის ვიდრე dark ტიპი არის, ხო. ანუ ბეტმენი არის პირველ რიგში დეტექტივი და შემდეგ არის ყველაფერი სხვა. ბრუს უეინი არის ჩათვალე ალტერ ეგო. და როდესაც ანუ ბრუს უეინი არის რაღაც აი არც თუ ისე საინტერესო ტიპი რა. ანუ რეალურად ნიღაბს როცა ირგებ, მაშინ ჩანს შენი ნამდვილი სახე. რაღაცა იდეა იყოს რა და იქ კიდე ხო არ არის სამფლად ისეთი ის რა ანუ იქ უფრო გათამამებულ ტიპს თამაშობს პლუს მაგას დამატებული რა ანუ ნებისმიერი სხვა პერსონაჟი მოარგე ბეილის ბეტმენს და მაინც იმუშავებს რა არა პატისონის ბეტმენის ადგილას სპაიდერმენი როჩასო ვერ იმუშავებს ანუ ბეტმენი უნდა იყოს იმდენად ესეთი რა ქვია ფიგურა რა რომ დანახვის უნდა ეშინო ჰორორ ფილმი უნდა იყოს რა ანუ ბეტმენი ტრადიციული გმირი არ არის ბეტმენი არის ჩათვალე ანტიგმირი რომელიც კეთილია ანუ ბოროტ მოქმედი რომელიც კეთილია მაგ პერსპექტივით არ შემეხედავს და ეგეთი რაღაცა ხდება სად ხდება პატისონის ბეტმენში როდესაც ანუ ბეტმენის დანახვაზე ყველას ეშინია ანუ პროსტა კანკალებენ და გარბიან სანამ არ მიხვდებიან რომ ჩვეულებრივი ადამიანი არის მაგრამ მანდაც ანუ რაღაც სხვანაირი მითოსი არის მაგაზე და ბენ აფლეკის ბეტმენი კიდე პირდაპირ ხოცავს ხალხს. ხო. ანუ პროსტა პირველი სცენა რო აიღო, ალბათ ბენ აფლეკის ბეტმენი რო ჩანს, კედელზე რო არის კუთხეში და უცებ რო ჭერზე გახტება და გაქრება რო არის. აი ეგ მომენტი არის ალბათ ყველაზე ბეტმენური მომენტი ბეტმენების ისტორიაში. მაგომში ანტაგონისტებით მოგეწონა. და ის მაშინ რა ქვია? პატისონის ბეტმენში. პატისონის პინგვინირო და ეს რა ქვია? რიდლერი იყო. რიდლერი იყო, მაგრამ კიდე მეორეც იყო ისა. მაფიის ბოსი რო არის. ფალკონე. ფალკონე საკაიფოთ იყო, ანუ მაფია ბოსი არის ჩვეულებრივ. კომიქსებში რამდენად ღრმა პერსონაჟი არის ფალკონე. მე ვიცი რომ ანუ პინგვინის უფრო სახასიათო არის ჩემთვის, რამდენადაც პინგვინი ბევრად უფრო დიდი ესეთი რა ქვია, სახელი არის ვიდრე ფალკონე. ფალკონე არის ხოლმე ჩათ მაფია ბოსი, რომელიც ანუ საიდ ხარაქტერი ხო, საიდ ხარაქტერი არის. პინგვინი იმენა ვილენი არის. რა ფალკონიც კი რა თქმა უნდა ვილენი არის, მაგრამ უფრო მაკეტიკით რო ემაშობა რა ქვია, შეიძლება რაღაც მომენტში
პირიქით ამას დაეხმაროს და პინგვინის სერიალში რაღაც მომენტში პინგვინის სერიალს უყურე? პინგვინის სერიალი ალბათ საუკეთესო სერიალია. ძალიან კარგი. ანუ მარტო ეგ სერიალი მირჩევნია, მანამდე რაც გადაღებულა კომიქსებზე რაღაცეები, ყველაფერს რა. ხო და რას მომბობდი? ეს რიდლერი, ვინც იყო ბეტმენის ფილმში, რიდლერზე მეტად უფრო ჰაში არის. ჰაშის, ანუ ეგეთი ჰაში ვის უფრო ჰაში არის, მაგრამ მაინც რიდლერადაც შეგიძლია რომ გაასაღო რა, ესეთი ტიპი არის რა. მაგრამ ალბათ უფრო რომ განევრცობა ეს სამყაროც, მაგრამ უფრო უკეთესი იქნება რა. ხო და სამეულ ფილმში ბეტმენს ჩავსვავდი, Winter Soldier-ი აუცილებლად, იმიტომ რომ ყველაზე, ანუ Marvel-ში არის ერთ-ერთი საუკეთესო კი არა და ანუ დრამა არის, ერთადერთი დრამა არის, რაც Avengers-ებში და ზოგადად მაგ სამყაროში ყოფილა რა. ხო. და მოდ ბეტმენს ჩაგიკითხები ისე, აი ბეტმენის სამყაროს Gotham-ში, ეს რა ქვია? და Watchmen. ესეული ზევით. მაგათან ახლოს იქნებოდა ალბათ, ანუ ხუთეული რომ ეთქვა, ხუთეულში მივამატებდი ალბათ Infinity Wars რა თქმა უნდა და Man of Steel. აი Gotham-ის სამყარო მე ბეტმენი ძალიან მიყვარს. Gotham-ის სამყაროში შენთვის საუკეთესო ვილანის ვინ არის ანჯერ ამ კინემატოგრაფიაში და ვის ექნებოდა პოტენციალი რომ ინტეგრირებული იყოს ტყოზე ამ პატისონის ბეტმენში. პატისონის ბეტმენში ინტეგრირება ალბათ გაჭირდებოდა ჩემთვის ალბათ ყველაზე საინტერესო ვილენი ვინც არის მაგისი რა. ბეტმენის ყველაზე საინტერესო ვილენი ჩემთვის არის Batman Who Laughs. არცი კომიქსებიდან არის რა ეგეთი პერსონაჟი. იდეაში Knights of Metal ეგეთი სერია იყო. და მან ხდებოდა ესეთი რაღაც რომ ალტერნატიული რეალობებიდან ბეტმენები არიან, რომლებიც სხვადასხვა პერსონაჟებთან შერწყმით ხდებიან რა. თქვათ რაღაცა ბეტმენი, რომელსაც Green Lantern-ის სალა მიეცა, მაგრამ დაქორაფტდა და გაბოროტდა. ბეტმენი, რომელსაც Wonder Woman-ის სალა აქვს და გაბოროტდა, Flash-ის სალა, რომელიც გაბოროტდა რა. ანუ ყველა ის სამყარო, სადაც ბეტმენი ცუდი ტიპი გახდა და ეს სამყაროები არის როგორც ხო არის Earth 1, Earth 2 და ასე შემდეგ. ეს არის Earth -1, -2 და ანუ კარგი ყველაფერი შებრუნებულია. რა ანუ ცუდი სამყაროებიდან რო არიან ტიპები რა. ეგეთი ისა რა ქვია რა. კომიკრანია და Batman Who Laughs არის ბეტმენის და ჯოკერის ეს რა ქვია შერწყმა რა. რომელიც არის ბეტმენის გენია და ეს რა ქვია ჯოკერის შეშლილობა. რომელიც საბოლოო ჯამში აბსოლუტური ღმერთი ხდება რა, ანუ რაღაცა ისეთი ისაა, რომ სულისიგიჟე არის კომიქსში. ანუ თუ წაიკითხავ, გაგისწორდება რა, ანუ 2 წლის განმავლობაში მიდიოდა ეგრანი რა, ანუ Batman Who Laughs-ის ისტორიით და რაღაცეებით რა. მაგრამ ალბათ პატისონის ბეტმენის სამყაროში ყველაზე მეტად რაც გაასწორებდა, ანუ რომელი ვილინიც გამისწორდებოდა მე, ანუ ეს პინგვინი ძალიან საინტერესოდ მიდის, ეხლა რაც არის. მაგრამ რაც ნახე Clayface-ი დათიზეს. და Clayface-ი მაგრა გაასწორებდა აქ. და სხვათა შორის Solomon Grundy-ც შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო. Solomon Grundy ანუ ბეტმენის ძალიან უწესე პერსონაჟი. ბეტმენის ვილენები ძალიან ისეთი არა, ბევრი არიან რა და საინტერესოები არიან და როგორც ვი რიდლერთან ერთად ეს ჰაშის და რიდლერის ნაზავი იყო და მაგიტო ჰაშს აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ ჰაში ალბათ პირველივე ის იქნებოდა ფეჩემთვის რა ვარიანტი, რომელსაც ვიტყოდი ზოგადად მაინტერესებდა ჰაშთან ერთად როგორ შეიძლება ანუ მაგ სამყაროში ჩამჯდარიყო. ჯოკერი აღარ არის იმდენად საინტერესო ჩემთვის, იმიტომ რომ ჯოკერით გადაიღეჭა უკვე ყველაფერი რა, არამოწურულა. просто ეს ჭირდება რა გადახალისება ჭირდება ჯოკერის პერსონაჟს ეხლა მაგალითად რა ანუ იმდენად მიჩვეული ვართ იმას რომ ჯოკერი მანიაკალური გიჟი უნდა იყოს და რაღაც არაადეკვატურობებს აკეთებდეს რომ სიღრმე შეგვიძლია იცლებოდეს ხო რა არ ვიცი იმის ჰით ლეჯერის ჯოკერის მერე რა შეიძლება იყოს ჯოკერი რომელიც დამაინტერესებს მიუხედავად გოთემი ნახე გაქვს სერიალი მანც ის ბიჭი სხვათა შორის ძალიან ქარიზმატული ჯოკერი იყო რა. რაღაცნაირად სიმპათიები დაიმსახურა ჩემს. ჯოკერის მოღამი არის, რომ ტიპი იმდენად ქარიზმატული არის. რომ გაგაგიჟებს რა, ანუ თავის შუაზე გადაგიყვანს. თუ ვერ გადაგიყვანა, просто გაგაგიჟებს და ისე იმას ასე ვთქვი, გმართავს, რომ манипуляტორი არის, მასტერ манипуляტორი არის ტიპი და აბსოლუტური ანტიპოდი არის ჯოკერი. ისე ბეტმენის რა. ეგ არის მაგის მოღამი.
და აბსოლუტურად ანტიპოდი იყო ზუსტად იმაშიც რა ქვია. და დაჟე იმას ვიტყვი რომ პროტაგონისტი იყო Dark Knight-ში ჯოკერი და ბეტმენი არ იყო პროტაგონისტი მაქაურობის. ანუ მთელ სტორის ჯოკერი ათრევს. ხო, რა კი. თლიანად. მაგიტომ ვიზახე მთავარ პერსონაჟი, საით ხარაქტერად გადაიქცა უცებ. დაჟე თეორიაც არის იმისი, რომ ჯოკერის მთელი მუღამი იყო, რომ ხალხი გაეერთიანებინა და ხალხის სიკეთე დაენახებინა იმ თავისი ბოროტი რაღაცეები, რა. ნუ კარგი რაღაც ისეთ ძალიან ისეთი Reddit-ის სტორიები არის და რაღაცეები, მაგრამ ხო, ნუ ეგეთი პერსპექტივიდანაც არის რაღაცეები, მაგრამ ხო რა, ალბათ Clayface, აი რაღაც ცოტა ისეთი პერსონაჟები, რომელიც ჯერ არ გამოყენებულა Clayface, Solomon Grandi იმაში კი იყო რა ქვია Gotham-ში. ხო, მაგრამ ეგ სხვა Solomon Grandi არის რა. ეგ ბუჩი სხვა ტიპია ვაფშე. Solomon Grandi შეიძლება ყავდეთ იმდენ ძლიერი, რომელიც ანუ Justice League-ს დაუპირისპირა და მთელი Justice League და საქმეს რა ქვია ათრევს, ან შეიძლება street level ტიპი იყოს, რა ჩაულებრი, როგორც აი პინგვინი არის რა. პინგვინის მაგარი საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ეს პინგვინი ეხლა როგორც არის, აი ისეთი არ მაფია ბოს პინგვინი უნდა იყოს, რა ზუსტად ეგ მოგამია. აი ბეტმენს რა დაასწამი როგორც სუნამოს. ბეტმენს სუნამოს. ბეტმენს სუნამო არ ჭირდება. არა, ხო? უნდა ქრებდეს. აჰა. ანუ ხო, მაი ხასე ძალიან ბნელი და შავი. მაინც მოდი ჩემს დაგატესტინე. ხო. ერთი წუთი. აი. მიდი. მე კითხავ კიდე ერთ პერსონაჟზე რას დაასხავდით თქვენ. ეგ მაინტერესებს. მისტიური ტიპი არის რაღაც. ხო. კი, მაგრამ უდმარაკუია ცოტა. მარაკუი არის? ნო. მაგიტო. რაღაც ეს ძალიან ხიერი დგავია. Deadpool-ს რას დაასხავ? Deadpool-ს დავასხამდი ძალიან ისეთ არომატს, რომელიც მაცინებს. სახალისოს რაღაც ძალიან არაორდინალურს. ხო, რაღაც აი, მოდი ალბათ ეს უნდა იყოს. ჩემთვის ყველაზე სასაცილო არომატია, პროსა ეგეც უნდა რომ არსებობს. ჩემ მეგობრები ძალიან იცინოდნენ ამ არომატზე, რომ ერთ-ერთი საზამთროს საღეჭი რეზინის სუნი აქვს. ოკეი. ე ხუბა-ბუბა არის. ხო, რაღაც ეგეთი არის. აი, იმინა, ყველაზე არასერიოზული ტიპი შეიძლება იყოს. კი, ზუსტად მინდა. აი, რაღაც ეგეთი სუნამო წარმომედგენა Deadpool-ის ბოლო ფილმი გაამართლა ჩემთვის. ანუ მაგრამ ვიხალი ისე. ჩემი ასეთ მეტის ისა აქვს პერსპექტივა მაგას რომ ესეთი პერსონაჟად იქცა ეს რომ კი გართობის პირველი და მეორე ფილმი ძალიან კარგი იყო ერთი მეორე ძალიან დრამატულად და ისეც რა. ეს მესამე იყო ჩემთვის უფრო აი როგორ კი Endgame იყო გახსოვს როგორც იყო რა აი fan service იყო თავიდან ბოლომდე რა ის fan service იყო ეხლა ეს თან უყურე ფილმს კინოში მე უყურე კიდე ერთხელ კინოში იმიტომ რომ აი პროსტა ისტერეგებით და რაღაცებით ვიხალისე რა ანუ მაგრამ როგორც შეფასებას მაღალს დაუწერდი თქო მაგრამ არა ეგრე გაუშვებდი მაგრამ ხო ნუ რა შეიძლება და მან გაკეთებულიყო უფრო საინტერესო ეგეც არ ვიცი რა მაგრამ ხო ბევრი რაღაცა შემოიტანეს ერთიანად დაყარეს და რაღაც საფუძველი დაუგეს Fox-ის და Marvel-ის გაერთიანებას. და ნუ ეგ იყო რა გარდამავალი ფილმი იყო, ბევრს ვერ მოთხოვ, მაგრამ არ იყოს საინტერესო რასაც ველოდებოდი. აი Black Mirror-ის საყურელი სერიას მითხარი და გავიდეთ ბოლოსკენ. Black Mirror-ის ყველაზე საფუძველ სერიას კეთყვი თუ გინდა. White Bear-ი? არა. აბა? და ყველა რო გადაირია და გაგიშტა ეს ინტერაქციული ფილმი როგორო. ისა Bandersnatch-ი? აი ყველაზე ცუდი სერია იყო და ეგ ცუდია. ხო, ისე. და ის კიდე Miley Cyrus-ო თამაშობს, ეგეც. ეგ სხვათა შორის ასეთი ისე გამისწორდა. მე არა. იმიტომ გამისწორდა, რომ ესა Nine Inch Nails-ის ტრეკები ქონდა გამოყენებული მან და Nine Inch Nails. აი ხო გეუბნები თუ რაღაცა გიყავს. ხო, მაგის ასოცირებული, მე უფრო მეტად იმაშვები, რა ქვია რა. მე მარტო იმიტომ გამისწორდა ეგ სერია, რომ Nine Inch Nails-ის ტრეკი ქონდა მან გამო. სუნამოებსაც რო თქვა, სუნამოებშიც ეგრე არის ხალხო, თუ რაღაც ნოტი კონკრეტულად გიყვართ, ან რაღაც სუნამო კონკრეტულ ისტორიას გახსენებთ, შეიძლება ძალიან დიდი ემოციური კავშირი გაგიცნეთ ამ სუნამთან და პირიქით. თუ მაგალითად ერთი სუნამო გახსენებს იმ პერიოდს, რომელშიც ერთ ძალიან ცნობილი შემთხვევა არის სუნამოებზე, როდესაც შენი საყვარელი სუნამოა მაგალითად აი კონკრეტულად ეს პირობითად. და ამის ტარების დროს გადამხვდა თავს ძალიან ცუდი მოვლენა, თუნდაც ან ავარია, ან რაღაცა შეყვარებული დაშორდა, ან რაღაცა, ამაზე შეიძლება გული აგერიოს. აი მესამე-მეოთხე დღეს, იმიტომ რომ ყველაზე ანუ ამბობენ რომ
მეხსიერებასთან და ქვეწნობიერთან ყველაზე ახლოს არის სურნელები, იმიტომ რომ შამანების დროიდან მოყოლებული ეზოთერიკოსები და ასე შემდეგ დაშვებოდნენ წვავდნენ რაღაცეებს და სურნელებით გადიოდნენ ასწავლს და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ის ხონდა. რელიგიური საფუძვლების სურნელებს და აქედან არის წარმოსული მოკლედ ასეთ რაღაცები. ადამიანებში გარკვეულ სტიმულაციებს იწვევს და ოღონდ ადრე უფრო კი არ იწვევს, დღეს იწვევს ყველაზე მეტად. და შეუძლია კარგ ხასიათს დაყენება, მის მაგალითად შეუძლია უფრო მეტად მოაწონოს ადამიანს საკუთარი თავი, კლეოპატრას მაგალითად შემოსასვლელში და საწოლში სულ ვარდის ფურცლები ჰქონდა, იმიტომ რომ მასთან იყო ასოცირებული სიყვარულთან. შასმინი იაპონური თუ ჩინური ტრადიციული ყვავილი არის და ჯერ იყო ჰარამხანებში, არაბულ ჰარამხანებში იყო გავრცელებული, რომ პროცესი მონდომებოდა და შემდეგ უკვე გავრცელდა იმაში, რა ქვია, ბაღებში. რომ და აქედან მოდის შეყვარებული წყვილები, რომ პარკებში დადიან ეგ ტრადიცია, იმიტომ რომ შასმინის ყვავილები იყო. სხვა შორის ახლა მაგაზე გამახსენდა, რომ მახსოვს ერთი შასმინის ჩაის შეფუთვა იყო, აქ არა, პოლონეთში მაგალითად, ესეთი ქილა არის. ვარდისფერი იმითი რა ქვია და გულები არის და სიყვარულის ელექსირი. ხო, ეგრე არ დაბულდეთ რომ ეს უნდა ვიღაცას გადაარევს არა. თუ არავის არ მოწოხარ ამისათაც თუ ესეთი რაღაც არ გააკეთე. ხო, ეს არა კაიც. ხო და Black Mirror-ზე რა ყველაზე ცუდი. ყველაზე კარგი რომელია? ერთონეზე ვართ? ძირითადად ხო ყოველთვის. ანუ ძირითადად მახსოვდება ხოლმე რომ ან ძალიან მაგარი გამორჩეული რაღაცა რო იყო ჩემთვის. ხო, ან ძალიან ცუდი. ან ძალიან ცუდი რო იყო რა. დანარჩენი ყველაფერი შუალედური ასე თუ. ხო, აი ნებისმიერი თუნდაც სერიალი აიღე, ან ფილმი აიღე, რომელი გახსენდება ისეთი საშუალო. ხო, აი არც ერთი. პრინციპში აი უნდა დავფიქრდე და უნდა ვთქვა რომ რაღაც საშუალო მოსუყური. ზუსტად ეგრე არის. ან რაღაც შეიძლება რაღაც მომენტში ძალიან გაგისწორდეს და მე ძალიან გაგიტრუხდეს რა. აი საშუალოებს შეიძლება გავიხსენო რა ძალიან რომ მოინდომო და ისეთი ლამის რომ იმეძინა მაგრამ თავიდან კაი სტარტი იყო. აი სამ. ოპენჰაიმერი. ოპენჰაიმერმა მე მაგარად მინაი როლერ კოსტერზე ისქნა რა. ანუ იმეძინა არა იმ თელეფონი. აი ეს. აი ეს მოდი რა. ჩემთვის აი მაგფონს რომ ნახევარ საათი ამოაჭრა უფრო კაი ფილმი იქნება. იმიტომ რომ რაღაცა ბოლოს უკვე ძალიან ბიუროკრატიული რაღაცები იყო რა. აი კლად რეალობასაც აცდენილი იყო ცოტა, მაგრამ ჩემთვის არ იყო ესეთი. ხო, რაღაც კარგი იყო, მაგრამ რაღაც უხრებ კი, მაგრამ დრამატურგიულად ძალიან კარგად იყო რა ეგეც და მანდაც ისევ და ისევ იმაზე არის, აი ჯუნსაც ხო ვერ უყურე. ხო, აი ეს ძალიან ეგ ჟანრი მიყვარს. ეგ რაღაცა დისტოპიური სამყაროები და ასე შემდეგ, მაგრამ აი პირველ ნაწილს ვერ მივედი ვერც საათამდე რა. აი რამდენივე ცადი. კიდევ ვსწრე. მეორე უფრო ის აქტიურია. ხო. მეორე ბევრად უფრო აქტიური არის, მაგრამ პირველს გადაგულახავ. პირველში კაკრაზეგა რომ აი ციგნშიც ეგრე არის, რომ ეგ მონაკვეთი ცოტა ესეთი არის, ძიმე არის რა, მაგრამ ხო, კინოში რომ მიდიხარ და 3 საათიან ფილმს რო უყურებ და შუა 1 საათი ძალიან ნელა ვითარდება, ესეთი არის, მაგრამ რა გინდა მიჩვეული ხარ, ისა რა ქვია, თანამედროვე ექშენებშიც რო შუა ნაწილი. ანუ რეალურად თანამედროვე ექშენებს შეგიძლია პირველი 15 წუთი უყურო, 1 საათი დაიძენ და ბოლო 15 წუთი გაიღვიძო და ყველაფერი მაინც დალაგებული არის რა. მაგრამ აი ეგეთ ფილმებში, რომლებიც რაღაც წიგნებზე არის აგებული, ან რაც იდეას ატარებს ხოლმე შუა ნაწილს გამოტოვებ და ფილმს ვეღარ გაიგებ რა, იმიტომ რომ ერთი დეტალი იყოს, შეიძლება იყოს ისეთი, რომელიც აი ყველაფერს გიხსნის რა, მაგრამ მაგ დეტალამდე მისვლის გზა იყოს არის ხო. ან შეიძლება ეგ გზა იყოს ნელი, აი slow burn რასაც ქვია, ყველაზე ხარ ეგეთი ტიპი რა. აი სუნამოში ხო რაღაცა თავიდან შეიძლება არ გაგისწორდეს. კი, ძალიან ბევრი სუნამო არის, მაგალითად დიორის ფარენჰაიტი საერთოდ არ მეყვარდა, მაგრამ მაგრამ შემეყვარდა დრო და განმავლობაში. თავიდან მეთქი ფუ ეს რა არის გაწიით. იმწუთე. აბა. ბენზინის სონი რაღაც ფუ მეთქი რა არის. ესეთი არის ხო. მაგრამ ერთ-ერთი საუკეთესო სუნამოდექსა ჩემთვის დროთა განმავლობაში. ტონები ახლა სიმაშები ძალიან ისეთი რა ქვია. ხოი. ბევრი ის აქვს. იაც არის, ციტრუსებიც არის, ტყავიც არის. რბილიც არის და თან პახოვდო ისეთიც არა რა ქვია. ბენსისა და სისხალი არის. ვისკი არის რა. ხო. აი სპაისი რაღაცა ინფუზირებული რაღაცა. აი ვისკის პონჩი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ვისკის მაგალითად იყოს კარგი
ვისკი რაც არის. მაღალი ხრესხიანი ვისკი რაც დაძველება რო აქვს კარგად და ძვირიანი ვისკი რომელიცაა რა. მაგას ესე თავიდან რო აიღო და დალიეს პროსტა. ხო, არა წყალის ვაკალ უნდა გამოიყოს რა. უნდა ის რა ქვია ან წყალს ამატებ ან ყინულზე და კოეკოლი არის ვისკის ერთ-ერთი მოლეკულა, რომელიც უნდა გამოიყოფას წყლის შეხების შემდეგ, ამიტომ ვისკიში მე ყინულს არ ვაგდებ ძმა, ანუ წყალი უნდა ჩააწვეთო. ვისკიში ყინულს თუ არ აგდებ, მაშინ შოთად უნდა დალიო, რომ ეს არ ქვია, ვერ გაიგო ვერაფერი. ხო. და ჩაწვას უბრალოდ ხო. ბალი არ ახიმაში. ანუ ჩვენ ახლა ამ სუნამოებიდან მოკლედ და მარტო ინვექტუსის მოწონებიდან აღმოვაჩინეთ თურმე რომ მომწონებს თურმე რაღაცები მოგწონს რა და არა მარტო მარტივი სურნელები დამტკიცდა რომ აი ადამიანს აგერ close up ერთ-ერთი ყველაზე რთულად სატარებელი არომატი მაგრამ მოიწონა ესეც ნიშურებიც მოგვეწონა ექსნეილო ეს და აი რა სიტყოდი ახლა ამ გამოცდილებას რამდენად ამ გამოცდილებაზე ვიტყოდი იმას რომ ვერ გიტან ანუ ეხლა მე ზოგადად ვერიდები ხოლმე ისეთ რაღაცეებს ხო გითხარი რომელმაც შეიძლება ჩამეთრიოს დრო დამაკარგინოს მაგასთან ერთად შეიძლება ფულიც მიმაყოლებინოს და ასე ექსტრემალურ რაღაცებს მაგითო ვერიდები ხოლმე იმიტომ რომ ვიცი რომ ჩამეთრიოს და მე დავილეწები კიდე კაი ამითი არ დავილეწები მაგრამ ჯიბეს დაეთქო და ხო ალბათ დავიკერები ხო აი მე ვიქნები პირველი ტიპი რომელიც თქოს რომ აი შენ სუნამოებზე რომ შემაჯინე ჩემი ცხოვრება უკუღმა წავიდა ფული აღარ მიდის აი ზუსტად ეგ ვიქნები მოსულა შევთანხმდით მოკლედ დოზი ძალიან დიდი მადლობა ასეთი პოდკასტი ჯერ არ მქონია იმიტომ რომ სუნამოების გარდა ყველაფერზე ვისაუბრეთ და ძალიან დიდი შემონება მივიღე პირადად ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებებს გესურვებ შენ საქმეში და დარწმუნებული ვარ არ მოგაყდება არხი გამოიწერეთ ჩემი ცოზის კომენტარებში და შემდეგ სხვა ვინ მოიყვანოს უფრო საინტერესო ადამიანი ხო შეგიძლიათ დაწეროთ მაგრამ თქვენ კიდევ ერთხელ გიმეორებთ თქვენ ვისაც წერთ ეგ ადამიანები მოწვეულები არიან და რატომ არ ცხიდან ახლა ეგ ჩემი ბრალი არ არის ახლა აქ თუ ვინმე ხას არ მოდის ახლა მოდი מחר არ მიწერია სხვადასხვა და ძალიან საინტერესო. ანუ ნახე არის ეხა გეტყვი მოიც מחარ ამ დაიწყო იმაზე რა ქვია ტრაკის თამაში რომ პატარა იუთუბერებს ვეხმარებიო რა დავეხმარებ გვერდში დავუდგები. ყველა მოდი מחარ. აზარი არა. სხვა თამაში ტრაკ. ხო, მოკლედ კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ კიდევ არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა, კომენტარების დაწერა, რას ფიქრობთ, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ, ასე შემდეგ. დალაიქეთ ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე. მოიც გას ფშიკი ტაიმ და ამას არის ხებს. აბა